მოგესალმებით ვით ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები დამსწრე საზოგადოებას, იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წვდომას გახსნად ვაცხადებ. ჩვენ დღეს ეს რიგით გათვალისწინებული გვაქვს ორი საკითხის განხილვა. პირველ საკითხად განსაზრულია საქართველოს საპროკურორ საბჭოს მიერ საქართველოს პარლამენტისთვის ასარჩევად წარდგენილი საქართველოს გენერალური პროკურორობის კანდიდატის ბატონი გიორგი გაბიტაშვილის კომიტეტის წვდომაზე მოსმენა და მისი არჩევის საკითხის განხილვა და მეორე საკანონმდებლო ინიციატივის განხილვა. მე მივესალმები ბატონ გიორგის და უსურებ წარმატებას საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში. კოლეგებო, გთხოვთ დავამტკიცოთ დღეს ეს რიგი. მადლობ, დღეს ეს რიგი დამტკიცებულია. მე მცირე შესავალს გავაკეთებ საპროკურორ საბჭოს მიერ კანდიდატის წარმოდგენასთან დაკავშირებით და შემდგომ შეგვიძლია უკვე მივცეთ კანდიდატ შესაძლებლობა, რომ წარუდგინოს კომიტეტს მისი ხედვა. მოგეხსენებათ, რომ საპროკურორო საბჭო არის ის კონსტიტუციური ორგანო, რომელიც უფლებამოსილია საქართველოს პარლამენტს წარუდგინოს გენერალური პროკურორობის კანდიდატი. საპროკურორო საბჭოს წევრები, მათ შორის პროკურორების გარდა არიან ჩვენი კოლეგები, ბატონი რატიონა თამიშვილი და ბატონი იაგო ხვიჩია. მათ როგორც პარლამენტის წევრებს ჰქონდათ ასევე შესაძლებლობა, რომ საპროკურორო საბჭოს ფარგლებში მიიღოთ მონაწილეობა ამ პროცესში, დაესვათ კონკრეტული შეკითხვები კანდიდატისთვის და კანდიდატებისთვის და დაეფიქსირებინათ შემდგომ მათი პოზიცია. ეს პროცესი წარიმართა მაქსიმალურად გახსნილად, გამჭვირვალედ. საზოგადოებას, მედიას, ყველას ჰქონდათ შესაძლებლობა თვალყური მიგედევნებინათ საჯარო განხილვისთვის და ალბათ თქვენ გარკვეული პოზიციები გაქვთ და მოსაზრებები ჩამოყალიბებული იმ განხილვებიდან გამომდინარე, რაც წარიმართა საპროკურორო საბჭოში. საბოლოოდ საპროკურორო საბჭო მიხემძღვანელა პროკურატურის შესახებ საქართველოს ორგანული კანონით განსაზღვრული კრიტერიუმებით მიიჩნია, რომ მათ შეარჩიეს კანდიდატი, რომელიც აკმაყოფილებს კანონმდებლობით გათვალისწინებულ ყველა იმ შესაბამის მოთხოვნას, რომელიც საჭიროა გენერალური პროკურორობის კანდიდატისთვის, და სწორედ ამ კრიტერიუმებზე დაყრდნობით შეარჩია საბჭომ შესაბამისი კანდიდატი. და მათ ასევე დასკვნაში მითითებული აქვთ, რომ მიგვაჩნია, რომ გიორგი გაბიტაშვილი თავის საქმიანობას წარმართავს პროკურატურის შესახებ საქართველოს ორგანული კანონით გათვალისწინებული კანონიერების, სამართლიანობის, ობიექტურობის, მიუკერძებლობის, კომპეტენტურობისა და პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპების დაცვით. წარდგინება დარიგებული გაქვთ ყველა საპროკურორო საბჭოსი, ასევე ბატონ გიორგის მიერ წარდგენილი ყველა ის დოკუმენტაცია, რომელიც მან წარადგინა საპროკურორო საბჭოს წინაშე, გასაჯაროებულია, დარიგებული გაქვთ და შეგიძლიათ თქვენ იხემძღვანელოთ ამ დოკუმენტებით. მოკლედ გეტყვით, რომ ბატონ გიორგის მიღებული აქვს განათლება თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, იურიდიული ფაკულტეტი აქვს დამთავრებული, სწავლობდა 99-2000 წლებში, მას აქვს საკმაოდ ხანგრძლივი მუშაობის გამოცდილება პროკურატურაში, დაწყებული 2005 წლიდან პროკურატურის სტაჟიორად და გაგრძელებული შემდგომ უკვე შესაბამის პოზიციებზე მუშაობით. ბატონი გიორგი დღემდე გახლავთ საქართველოს გენერალური პროკურორის მოადგილე, ჰყავს მეუღლე და ორი შვილი. ყველა დამატებითი მონაცემი თქვენთვის ხელმისაწვდომია და შეგიძლიათ გაეცნოთ ამ დარიგებულ მასალებში. თუ შეკითხვა, შენიშვნა, მოსაზრებები არ გაქვთ, გთავაზობთ, რომ ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ვარ შეკრებილები, ფიქრობ, რომ კომიტეტისთვის სასარგებლო უნდა იყოს მოვისმინოთ კანდიდატის ხედვა და ამისთვის განსაზღვროთ არა 5 და 10 წუთი, არამედ განსაზღვროთ დაახლოებით 20-25 წუთი, რომ ჩვენ საქართველოს პარლამენტის წევრებს ჰქონდეს სრული წარმოდგენა კანდიდატის იმ ხედვასთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციის გენერალური პროკურორის უფლებამოსილებების განხორციელებას. დაახლოებით ეს მონაკვეთი ავიღოთ და კანდიდატს ვთხოვ, რომ ამ ფარგლებში წარუდგინოს მან კომიტეტს მისი ხედვა, როგორც წარმოუდგენია მისი გენერალური პროკურორად არჩევის შემთხვევაში შესაბამის საქმიანობის წარმართვა და შემდგომ უკვე გვექნება ყველა შესაძლებლობა დავსვათ შეკითხვები. თუ შესვენების საჭიროება იქნება, ესეც შეგვიძლია მცირე შესვენება გამოვაცხადოთ და შემდგომ მოვისმინოთ კანდიდატის კონკრეტული პასუხები. თუ შენიშვნები არ არის, შევთანხმდეთ ამ დღის ეს რიგზე და ბატონ გიორგის თქო კიდევ ერთხელ უსურებ წარმატებას, თქო მოგზანდეთ ტრიბუნასთან.
მოგესალმებით. ჩემთვის განსაკუთრებული პატივია გენერალური პროკურორობის კანდიდატად წარვდგე თქვენს წინაშე და გაგიზიაროთ ჩემი ხედვა იმ ძირითად საკითხებზე, რომელზეც აქტიურად ვაპირებ ვიმუშაო გენერალურ პროკურორად არჩევის შემთხვევაში. პროკურატურის სისტემის გაუმჯობესების, პრაქტიკული ხარვეზების აღმოფხვრისა და სამართალწარმოების მონაწილეთა უფლებების დაცვის გაძლიერების პოლიტიკა საუკეთესო ორიენტირია სამომავლო უწყების უკეთესი ფუნქციონირებისათვის. შემიძლია შევეხო იმ ძირითად მიმართულებებს, რომლებიც პრიორიტეტად მიმაჩნია. პროკურატურის ინსტიტუციური სიძლიერე და ინდივიდუალური პროკურორის დამოუკიდებლობა უკეთესი საპროკურორო საქმიანობის უპირობო გარანტიაა. პროკურატურის კონსტიტუციური სტატუსი, სისტემური მოწყობა და ანგარიშვალდებულების არსებული სისტემა ფიქრობ უზრუნველყოფს პროკურატურის ინსტიტუციურ სიძლიერეს. ამასთან მნიშვნელოვანია პროკურორის ინდივიდუალური დამოუკიდებლობის ზრდის ხელშეწყობა, მისი დაცულობის გაძლიერება და საპროკურორო საქმიანობის ხარისხის ამაღლება. ინდივიდუალური პროკურორის დამოუკიდებლობის საკანონმდებლო გარანტიების პარალელურად მნიშვნელოვანია პროკურორს ჰქონდეს კარიერული განვითარების გამჭვირვალე სისტემა, საკუთარი პოზიციის და სტატუსის დაცვის საკმარისი გარანტიები და ერთგვაროვანი პრაქტიკის უზრუნველყოფი მითითებები. წლებია პროკურატურაში დანერგილია თანამშრომლების მიღების და დაწინაურების გამჭვირვალე პროცედურები. ამ საკითხებს განიხილავს კარიერის მართვის, ეთიკისა და წახალისების საბჭო, რომელიც დაკომპლექტებულია პროკურორებით. გვაქვს საბჭოს რეკომენდაციების გაზიარების პოზიტიური პრაქტიკა, რასაც შევინარჩუნებ. პროკურატურის პრიორიტეტია ხელი შეუწყოს სტაჟირებიდან პროკურორობამდე კარიერული განვითარების გაძლიერებას. ასევე აუცილებელია ქალისა და მამაკაცის თანაბარი პროფესიული და კარიერული განვითარების ხელშეწყობა. დღეს მდგომარეობით საქართველოს პროკურატურაში 518 პროკურორი და გაუმძებელი მუშაობს, 300-ზე მეტმა გაიარა სტაჟირების და მათ შორის მეცამბით მოვედი საქართველოს პროკურატურაში. დღეს დისციპლინური გადაცემების განხილვა კოლეგიური წესით ხდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს თანამშრომლებს უქმნის გარანტიას, რომ მისი ქმედების დისციპლინური შეფასებისას მინიმუმამდეა დაყვანილი სუბიექტური და ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღების რისკი. ამასთან მას აქვს შესაძლებლობა კოლეგიური ორგანოს წინაშე წარადგინოს საკუთარი პოზიცია, რაც ამყარებს წმენას, რომ სამართლიანად გადაწყდება მისი პასუხისმგებლობის საკითხი. პროკურორთა და პროკურატურის გამომძიებელთა შეფასების სისტემის დანერგვამ ხელი შეუწყო დატვირთვის თანაბარ გადანაწილებას, კარიერული განვითარების გამჭვირვალე და წამახალისებელი პრაქტიკის ჩამოყალიბებას. სოციალური გარანტიები და დატვირთვის თანაბარი განაწილება არსებითად მნიშვნელოვანია პროკურორის ინდივიდუალური დამოუკიდებლობის და მოტივაციის ზრდისთვის. შეფასების სისტემაზე დაფუძნებული რანგირება ობიექტურად უფასებს პროკურორს შრომას კონკურენტულ გარემოში და ანიჭებს დამატებით სოციალურ გარანტიებს. ჩვენ რანგირებული 213 პროკურორი, აქედან 73-ს აქვს მინიჭებული პირველი რანგი, ხოლო 140 პროკურორს აქვს მეორე რანგი. პროკურორთან გამოძიებასაც გულისხმობ ამ შემთხვევაში. ყველა სხვა სამართალდამცავ უწყებაში გარდა პროკურატურისა გაიცემა წოდების დანამატი. ამ ტიპის სოციალური გარანტია ვფიქრობ უნდა ჰქონდეს საქართველოს პროკურატურასაც. სათანადო სამუშაო გარემო, უკეთესი ლოჯისტიკა და ტექნოლოგიური მოდერნიზაცია კარგი მართველობის წინაპირობაა. უნდა გაგრძელდეს სამუშაო სივრცეების თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მატერიალურ-ტექნიკური აღჭურვა და ციფრული ტექნოლოგიების სისტემის განვითარება. მათ შორის აუცილებელია სასამართლოსთან ურთიერთობის ციფრული სისტემის და სამართალწარმოების მხარეებს შორის მტკიცებულებათა ელექტრონულად გაცვლის შესაძლებლობის დროული დანერგვა. ამგვარი შესაძლებლობა არსებით გავლენას მოახდენს სწრაფი და ეფექტიანი მართვსაჯულების პროცესზე. დაზოგავს პროცესის მონაწილეების დროს, მატერიალურ რესურსს და გააუმჯობესებს სამუშაოს ხარისხს. საპროკურორო საქმიანობის ხარისხის გაუმჯობესებასა და პროგრესზე საუბარი წარმოუდგენელია პროფესიული ზრდისთვის აუცილებელი სწავლების გარეშე. ყველა თანამშრომლის თანაბარი ჩართულობით, ინდივიდუალური შესაძლებლობების და საჭიროების გათვალისწინებით მნიშვნელოვანია საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილების საფუძველზე დავნერგოთ კვალიფიკაციის განგრძობადი ამაღლების სისტემა. აუცილებელია გაგრძელდეს თანაბარი დატვირთვის უზრუნველყოფი მოდელის განვითარება. მნიშვნელოვანია განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდეს სპეციალიზირებულ პროკურორთა დატვირთვის მაჩვენებელზე და საჭიროების შესაბამისად მოხდეს საკადრო რესურსების სწორად გადანაწილება.
ფიქრობ, პრობლემურ და დროში გაჭიანურებადი კატეგორიის საქმეებზე რეაგირების გასაზრდელად უნდა მოხდეს პროკურორების სპეციალიზაცია. ამხრივ პრიორიტეტად თაღლითობის საქმეები მიმეჩნია. ერთგვაროვანი სისხლის სამართლის პოლიტიკის განხორციელების გაუმჯობესების მიზნით საჭიროა განახლდეს სისხლის სამართლის სახელმძღვანელო პრინციპების დოკუმენტი. დოკუმენტში აისახება ის მიდგომები და რეკომენდაციები, რომელთა გათვალისწინებით პროკურორი მიიღებს გადაწყვეტილებას დევნის დაწყების ან დევნის ალტერნატიული მექანიზმის გამოყენების და სწრაფი მართვსაჯულების განხორციელების თაობაზე. კაფეო ჩამოყალიბდება პროკურატურის მიზნები და მისი მიღწევის გზები გადაწყვეტილების მიღებისთვის საჭირო სამართლებრივი და ფაქტობრივი გარემოებები. ერთგვაროვანი სისხლის სამართლის პოლიტიკის უზრუნველსაყოფად პროკურატურაში ასევე მოქმედებს რიგ დანაშაულებზე სახელმძღვანელო მითითებები და რეკომენდაციები. მითითებებზე მუშაობის ფორმატი ეფუძნება სხვადასხვა სტრუქტურული რგოლის საქმიანობის ანალიზ და პოზიციების შეჯერების პრაქტიკას. ამჟამად მუშაობთ იმ სახელმძღვანელო მითითებების განახლებაზე, რომლებიც საპროცესო შეთანხმების პირობებთან ერთად აღკვეთის ღონისძიების გამოყენებასაც არეგულირებს. ფიქრობ, აუცილებელია საპატიმრო აღკვეთის ღონისძიების გამოყენების ანალიზი და გამოწვევების შესაბამისად სახელმძღვანელო მითითებებში ცვლილებების განხორციელება. მნიშვნელოვანია ხელი შეუწყოთ არასაპატიმრო აღკვეთის ღონისძიების სხვადასხვა სახის მოთხოვნის პრაქტიკას ფართოდ დანერგვას. ცხადია იმ შემთხვევაში, სადაც საქმის ფაქტობრივი გარემოებები ამის შესაძლებლობას მოგვცემს. უნდა შევინაცვლოთ სამართლის წარმოების ადრეულ ეტაპზე საპროცესო შეთანხმებით დასრულებულ საქმე და მაღალი პროცენტული მაჩვენებელი. რაც ხელს შეუწყობს სწრაფი მართვსაჯულების განხორციელებას, დაზარალებულის უფლებრივი მდგომარეობის სწრაფ აღდგენას და დაზოგავს სამართლის წარმოების რესურსს. მაგალითად, 2023 წელს დამთავრებულ საქმეთა 72% დასრულდა საპროცესო შეთანხმებით. დღეს პარლამენტში მიმყოფები და ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი არჩევის შემთხვევაში ვაპირებ აქტიურად ვითანამშრომლო საკანონმდებლო ორგანოსთან. გამოვიყენებ საკანონმდებლო წინადადების შესაძლებლობას უკეთესი პრაქტიკის უზრუნველყოფის ცვლილებების იმპლემენტაციისთვის. რა თქმა უნდა, სისხლის სამართლის პოლიტიკის ეფექტიანად დასრულებისთვის არსებითად მნიშვნელოვანია დაზარალებულთან სწორი და დროული კომუნიკაცია. ამ მიმართულებით დღეს უწყებას აქვს გარკვეული გამოწვევები, რომელთა საპასუხოდ აუცილებელია ქმედითი ნაბიჯების გადათმა. დაზარალებულთან უშუალო კომუნიკაციას დიდი მნიშვნელობა აქვს მისი უფლებების დაცვის, ჩვენს მიმართ ნდობის და თანამშრომლობაზე დაფუძნებული ურთიერთობის ჩამოყალიბებისთვის. დევნის განხორციელების პარალელურად პროკურორის პრიორიტეტულ საზრუნავს წარმოადგენს დაზარალებულის უფლებების დაცვა და სამართალ წარმოების პროცესში მისი სათანადო ჩართულობის უზრუნველყოფა. ფიქრობ, აუცილებელია უწყებას გააჩნდეს დაზარალებულთან კომუნიკაციის სტრატეგია. როგორ ხედავთ პროკურატურის როლს დაზარალებულთან კომუნიკაციის პროცესში სამართალ წარმოების ყველა ეტაპზე? რა მიდგომებს ვეყრდნობით, როგორ ვითვალისწინებთ დაზარალებულის პოზიციას ცალკეული გადაწყვეტილების მიღებისას, რამოდენი უნდა ჰქონდეს მას ჩვენთან ურთიერთობის დროს და სხვა. ფიქრობ, საჭიროა ცალკეული კატეგორიის დანაშაულებზე, მაგალითად არასრულწლოვნის მიმართ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ ჩადენილ დანაშაულზე, ასევე სქესობრივი ძალადობის დანაშაულზე სავალდებულო გახდეს მოწმის და დაზარალებულის კოორდინატორის ჩართვა. მოგეხსენებათ, გენერალურ პროკურორთან არსებობს სიცოცხლის ხელყოფის საქმეებზე დაზარალებულთა საჩივრების განხილველი საბჭო, რომლის მიზანია სიცოცხლის ხელყოფის საქმეებზე გამოძიების ხარისხის გაუმჯობესება, საქმეებში არსებული პრობლემების იდენტიფიცირება და შესაბამისი წინადადების შემუშავება სამომავლოდ ხარვეზების თავიდან ასაცილებლად. საბჭოს არც თუ ისე ხანგრძლივი საქმიანობის პერიოდში შესწავლილია 47 საქმე და გაიცა 65 რეკომენდაცია. მათ შორის ერთ რთულ და სენსიტიურ საქმეზე რეკომენდაციის შესრულების შედეგად დაიწყო დევნა. პრაქტიკა მაჩვენებს, რომ ეს ფორმატი დაზარალებულთან ურთიერთობის რეალიზაციის კარგი ინსტრუმენტია. ამდენად ხელ შეუწყობ აღნიშნული საბჭოს აქტიურ ფუნქციონირებას. მიმაჩნია, რომ პროკურატურის საქმიანობის შესახებ არა მხოლოდ დაზარალებულისთვის,
არამედ ყველა დაინტერესებული მხარისთვის ინფორმაციის პროაქტიული მიწოდება ხელს უწყობს საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულების კომპონენტის გაძლიერებას და მეტ გამჭვირვალობას. საზოგადოებასა და პროკურატურის შორის ნდობის გამყარებას და დანაშაულის პრევენციას. მოქალაქეებთან და მედიასთან ურთიერთობის ღიაობა ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ჩემთვის, რა თქმა უნდა გამოძიების ინტერესების გათვალისწინებით. ცხადია, უნდა გაგრძელდეს პროკურატურის საქმიანობის ანგარიშების, სტატისტიკური მონაცემების გამოქვეყნების და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე სისხლის სამართლის საქმეებზე ინფორმაციის პროაქტიულად გავრცელების პოლიტიკა. გენერალური პროკურორისთვის ყველა სისხლის სამართლის საქმე მნიშვნელოვანია, თუმცა არსებობს გარკვეული პრიორიტეტული მიმართულებები, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. არასრულწლოვანი სამართალწარმოების პროცესში, როგორც მსხვერპლის, ისე კანონთან კონფლიქტში მყოფი პირის სტატუსით გვევლინება. არასრულწლოვნის საუკეთესო ინტერესებზე დაფუძნებული მართლმსაჯულების განხორციელება, რა თქმა უნდა, დარჩება მნიშვნელოვან პრიორიტეტად. ბოლო წლებია იმ არასრულწლოვანთა რაოდენობა, რომელთა მიმართ გამოყენებულია დევნის ალტერნატიული მექანიზმი, აღემატება დევნადაწყებული არასრულწლოვნების რაოდენობას. მაგალითად, ბოლო სამი წლის განმავლობაში არასრულწლოვანთა მიმართ დევნის ალტერნატიული მექანიზმის გამოყენების მაჩვენებელი სტაბილურად 80%-ია, ხოლო განრიდებულ არასრულწლოვანთა მიერ დანაშაულის განმეორებით ჩადენის მაჩვენებელი დაბალია და შეადგენს 3-5%, რაც პროკურორის დისკრეციული უფლებამოსილების სწორად გამოყენებას ადასტურებს. ჩვენთვის განსაკუთრებული პრიორიტეტია მსხვერპლი და მოწმე ბავშვების დაცვა, მათ შორის ქესობრივი ძალადობისა და ექსპლუატაციისგან, პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაციის უკანონო მოპოვებისა და გავრცელებისგან. აუცილებელია გაგრძელდეს მსგავსი დანაშაულების ანალიზი და შენარჩუნდეს მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკა. ასევე მნიშვნელოვანია საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით შეიქმნას მყარი საკანონმდებლო გარანტიები, რაც საშუალებას მოგცემს მაქსიმალურად დავიცვათ არასრულწლოვანი მეორეული ვიქტიმიზაციისგან, რისი საკანონმდებლო ბერკეტის დღეს სუსტია. საჭიროა ბავშვის მიერ გამოძიების ეტაპზე მიცემული ინფორმაცია გამოიყენებოდეს მტკიცებულებად სასამართლოში განმეორებით დაკითხვის საჭიროების გარეშე, რა თქმა უნდა ბრალდებულის უფლებების სათანადო დაცვის უზრუნველყოფით. პრაქტიკა მაჩვენა, რომ ეს საკითხი მწვავედ დგას. გენერალურ პროკურორად არჩევის შემთხვევაში ვისარგებლებს საკანონმდებლო წინადადებების უფლებით და წარმოგიდგენს შესაბამის უწყებებთან შეჯერებულ პროექტს, რომელიც ფიქრობ, რომ ამ პრობლემას მოაწესრიგებს. ვიმედოვნებ, რომ ჩვენ ერთად შევძლებთ მსხვერპლი ბავშვის მეორეული ვიქტიმიზაციისგან დაცვას. ფიქრობ, ბავშვთა მიმართ სქესობრივ დანაშაულზე საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ხელს უწყობს ამ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. პროკურატურა ამზადებს საინფორმაციო კამპანიას, თქვი და გადაარჩინე, რასიც საერთაშორისო და დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერის იმედი მაქვს. უკვე ვახსენე არასრულწლოვანთა მიმართ პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დარღვევის გახშირებული დანაშაული, რომელიც ბევრად უფრო ფართოა და აზარალებს არამხოლოდ ბავშვებს. პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დარღვევა ერთ-ერთი მზარდი და მსხვერპლისათვის დიდი ზიანის მიმყენებელი დანაშაულია, რასაც ხელს უწყობს ტექნოლოგიური განვითარება. მზარდია ამ ღია ქსელების გამოყენებით პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაციის გავრცელების ფაქტები. სტაბილურად იზრდება პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დამრღვევი პირთა გამოვლენის და დევნის მაჩვენებელი, რაც უდაოდ სწორი პოლიტიკის შედეგია. მაგალითად, ბოლო სამი წლის განმავლობაში ეს მაჩვენებელი 4-ჯერ გაიზარდა. აუცილებელია ამ ტიპის დანაშაულზე შენარჩუნდეს საპატიმრო აღკვეთის ღონისძიების მოთხოვნის და თავისუფლების აღკვეთასთან დაკავშირებული საჯელის გამოყენების პოლიტიკა. უნდა გაგრძელდეს პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის მონიტორინგი და ანალიზის საფუძველზე დაფუძნებული რეკომენდაციების პრაქტიკაში იმპლემენტაცია. გაძლიერდეს საინფორმაციო შეხვედრები და მოქალაქეებთან განსაკუთრებით არასრულწლოვანებთან და ახალგაზრდებთან. მოგეხსენებათ, რომ მნიშვნელოვანი გამოწვევაა ქალთა მიმართ გენდერული ძალადობა და ოჯახური დანაშაული. სტამბოლის კონვენციის რატიფიკაციის შემდეგ დაიხვეწა ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ სამართლებრივი მექანიზმი, დაინერგა სპეციალიზაციაც. საჭიროა გაგრძელდეს ანალიზზე დაფუძნებული სისხლის სამართლის პოლიტიკა და პროაქტიულად განახლდეს მოქმედი სახელმძღვანელო მითითებები. რეაგირების ეფექტიანობის გასაზრდელად აუცილებელია იმ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, სერვისის მომწოდებლებთან და უფლებადამცველებთან თანამშრომლობის გაძლიერება,
რომელთაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ რეაგირების მექანიზმის გაუმჯობესებაში. Ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა სქესობრივი დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. გატარებულმა თანმიმდევრულმა მკაცრმა სისხლის სამართლის პოლიტიკამ პოზიტიური შედეგები გამოიღო და ბოლო წლებში გაიზარდა დევნის დაწყების მაჩვენებელი. ადეკვატური უნდა ვიყოთ გამოწვევების წინაშე და ამიტომ დავიწყეთ 16 წელს მიუღწეველ პირებთან ნებაყოფლობით სქესობრივი კავშირის საქმეებზე სისხლის სამართლის პოლიტიკის გამკაცრება. ასევე მნიშვნელოვანია გაძლიერდეს ამ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის ეფექტიანობის გაზრდისთვის უწყებათა შორისი თანამშრომლობის კომპონენტი. შეუწყნარებლობის მოტივით ჩადენილი დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა მნიშვნელოვანია საქართველოს პროკურატურისთვის. ბოლო წლებში მნიშვნელოვანი რეფორმები გატარდა, რაც გამოიხატა პროკურორთა სპეციალიზაციის დანერგვაში, კვალიფიკაციის ამაღლებასა და განგრძობა ტრეინინგებში, საერთაშორისო ვალდებულებების ჯეროვან შესრულებასა და პროკურორებისთვის სახელმძღვანელო მითითებების შემუშავებაში. გატარებული რეფორმის შედეგად მნიშვნელოვნად გაიზარდა დევნის მონაცემები. თუ 2016 წელს სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო 4 პირის მიმართ, 2023 წელს სისხლის სამართლებრივი დევნა 1218 პირის მიმართ არის დაწყებული. თუმცა ეს არ არის საკმარისი და მომავალში განსაკუთრებული ძალისხმევა მოხმარდება დაზარალებულ და მხარდაჭერას და პრევენციული ღონისძიებების გატარებას. მნიშვნელოვანია ჩატარდეს მართლმსაჯულების საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრები, მოსამართლეების, პროკურორებისა და ადვოკატების მონაწილეობით. ასევე აუცილებელია თანამშრომლობის გაღრმავება სახალხო დამცველთან, საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. უნდა მოხდეს დისკრიმინაციის ნიშნით შეუწყნარებლობის მოტივით ჩადენილი დანაშაულის სეგრეგირებული სტატისტიკის წარმოების დახვეწა და პროკურორთა სპეციალიზაციის პროცესის გაგრძელება. პრიორიტეტულ მიმართულებად მინდა გამოვყო თაღლითობის წინააღმდეგ ბრძოლა. თაღლითობის ეფექტიანი გამოძიება და შემაჯამებელი გადაწყვეტილების დროული მიღება ამ კატეგორიის საქმეებზე მთავარი გამოწვევა, რასაც ერთი მხრივ დანაშაულის მრავალფეროვნება, ხოლო მეორის მხრივ რიგ შემთხვევებში რეაგირების განმახორციელებელი სუბიექტების სპეციალური ცოდნის ნაკლებობა განაპირობებს. პრაქტიკამ ცალსახა დაჩვენა, რომ სპეციალიზაციის დანერგვა დადებით გავლენას ახდენს ცალკეული დანაშაულის გახსნის მაჩვენებლისა და რეაგირების ხარისხზე. ფიქრობ, საჭიროა ჩამოყალიბდეს ახლებური მიდგომები თაღლითობის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით, რაც მოიცავს ამ კატეგორიის საქმეებზე სპეციალიზაციის სტანდარტის შემოღებას, თაღლითობის სახეების სამართავად სახელმძღვანელო მითითებების შემუშავებას და საგამოძიებო ორგანოებთან კოორდინირებულ საქმიანობას. სამუშაოს წარმოებისას უსაფრთხოების წესების დარღვევასთან დაკავშირებულ დანაშაულთან ბრძოლა ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებად დარჩება. სამწუხაროდ ჯერ კიდევ გამოწვევაა სამუშაო ადგილებზე დაშავებისა და გარდაცვალების მაღალი მაჩვენებელი და ამ კატეგორიის საქმეებზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღების დაბალი რიცხვი. მონიტორინგის საფუძველზე უნდა მომზადდეს სისხლის სამართლის პოლიტიკის ანალიზი, დაიდენტიფიცირდეს პრობლემები, გაძლიერდეს დარგის სპეციალისტებთან თანამშრომლობა და ჩამოყალიბდეს სახელმძღვანელო მითითება ამ კატეგორიის საქმეებზე რეაგირების გასაუმჯობესებლად. ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკას პროკურატურა უკვე წლები ახორციელებს. ბოლო წლებში სტაბილურად იზრდება ნარკოტიკული საშუალების გამსაღებელ პირთა, ქურდული სამყაროს წევრობის, კანონიერი ქურდობის, ქურდული სამყაროს საქმიანობის ხარდამჭერის მიმართ დევნისა და მსჯავრდების მაჩვენებელი. მაგალითად, 2022-23 წლებში დევნა დაიწყო 388 ნარკორეალიზატორის და ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებულ დანაშაულში მხილებული 165 პირის მიმართ, ხოლო განაჩენი გამოტანილი იქნა 291 ნარკორეალიზატორის და ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებული 170 პირის მიმართ. მართალია, ადამიანი თუ ვაჭრობა, ტრაფიკინგი არ არის ჩვენს ქვეყანაში ფართოდ გავრცელებული დანაშაული, თუმცა მისი ხასიათიდან გამომდინარე ნებისმიერ შემთხვევას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა და მნიშვნელოვანია მკაცრი პოლიტიკის შენარჩუნება. ჩვენს ქვეყანას ტრაფიკინგთან ბრძოლის შედეგიანი პოლიტიკა აქვს, რასაც ხატყობს ის ფაქტიც, რომ საქართველო უკვე 19 წელია ინარჩუნებს ადგილს პირველ კალათაში. ტრაფიკინგის ცალკეული შემთხვევების პრაქტიკის გათვალისწინებით ყურადღება უნდა გამახვილდეს შრომის ტრაფიკინგზე, მათ შორის ბავშვთა შრომის ტრაფიკინგის შემთხვევებზე. პროკურატურამ საგამოძიებო უწყებებთან თანამშრომლობით აქტიურად უნდა გააგრძელოს ტრაფიკინგის მახასიათებლების კვლევა.
Ზოგადად სისხლის სამართლის პოლიტიკა ნარკოტიკების გამსაღებლების ადამიანთა მოვაჭრეების ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებულ დანაშაულში ჩართული პირების მიმართ მკაცრია და ვითხოვთ პატიმრობას. Კაცრია სასამართლოს განაჩენის საფუძველზე დანიშნული საჯელების და როგორც წესი არ ფორმდება საპროცესო შეთანხმება. Ამ პოლიტიკას შევინარჩუნებ და საპროცესო კანონმდებლობით გათვალისწინებულ შეღავათებს მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში გამოვიყენებთ. მნიშვნელოვანია, რომ ამ დანაშაულის გამოძიებისას ფულის გაცეთების გამოსავლენად გავაძლიეროთ პარალელური ფინანსური გამოძიების პრაქტიკა. რაც შეეხება ნარკოტიკული საშუალების მომხმარებელ პირთა მიმართ არსებულ ლიბერალურ პოლიტიკას, ის მომავალშიც შესანარჩუნებელია. ხოლო განჭვრეტადობისა და ერთიანი მიდგომების დასანერგად აუცილებელია შემუშავდეს სახელმძღვანელო მითითება აღკვეთის ღონისძიების გამოყენების და საპროცესო შეთანხმების გაფორმების თაობაზე. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა პროკურატურის ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულებაა. ამ ბრძოლის წარმატებაზეა დამოკიდებული სახელმწიფო ორგანოების რეპუტაცია და გამართული ფუნქციონირება. კორუფციის წინააღმდეგ ეფექტიანი გამოძიებისა და სისხლის სამართლებრივი დევნის უზრუნველსაყოფად საქართველოს პროკურატურის სისტემაში მოქმედებს სპეციალიზირებული დანაყოფი კორუფციულ დანაშაულზე სისხლის სამართლებრივი დევნის სამართველო და გეგმავ მის კიდევ უფრო გაძლიერებას. აღნიშნა, რომ 2021-23 წლებში საჯარო სექტორში კორუფციის ფაქტზე დევნა დაიწყო 457 პირის მიმართ, მათ შორის 33 იყო მაღალი თანამდებობის პირი. კორუფციის წინააღმდეგ ეფექტიანი ბრძოლისთვის არსებითი მნიშვნელობა აქვს უწყებათა შორის თანამშრომლობას. ამ მხრივ განსაკუთრებულ როლს ასრულებს სახელმწიფო აუდიტის სამსახური და საჯარო სექტორის სხვა შიდა მაკონტროლებლების გამართული ფუნქციონირება. პროკურატურას მათთან თანამშრომლობის დადებითი პრაქტიკა აქვს. 2021-23 წლებში სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან გადმოგზავნილი ანგარიშების საფუძველზე ჩატარებული გამოძიების შედეგად დევნა დაიწყო 76 პირის მიმართ. სტრუქტურული რეფორმა ხელს შეუწყობს უკეთესი მართველობის დანერგვას. სამომავლოდ საჭიროა სპეციალიზირებული ანტიკორუფციული დანაყოფის რეგიონულ დონეზე გაძლიერება. ეს არ მოითხოვს დამატებით საბიუჯეტო სახსრებს. ფიქრობ, რომ რეგიონში მომუშავე გამომძიებების გარკვეული ნაწილი დაექვემდებაროს ამ სამართველოს, გამოთავისუფლდნენ სხვა საქმეებიდან და ისინი მთლიანად იქნებიან კონცენტრირებული კორუფციული დანაშაულის გამოძიებაზე. ორგანიზებული დანაშაულისა და კორუფციის წინააღმდეგ ეფექტიანი ბრძოლა წარმოუდგენელია უკანონოდ მოპოვებული ქონების იდენტიფიცირებისა და კონფისკაციის გარეშე. 2022-24 წლებში არაერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა ფულის გაცეთების დანაშაულის ეფექტიანი გამოძიებისა და დევნის უზრუნველსაყოფად. კერძოდ შემუშავდა პარალელური ფინანსური გამოძიების წარმოებისა და ვირტუალური აქტივების ამოღების შესახებ სახელმძღვანელო მითითებები. ამ დანაშაულთან დაკავშირებული საგამოძიებო მოქმედებების პრაქტიკაში ეფექტურად განხორციელების მიზნით საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით აქტიურად მიმდინარეობს თანამშრომელთა გადამზადება. მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა პროგრამული და ტექნიკური უზრუნველყოფის გაუმჯობესების მიზნით. კერძოდ გენერალურ პროკურატურაში შეიქმნა სპეციალური ლიცენზირებული პროგრამით და საჭირო ტექნიკით აღჭურვილი ციფრული ლაბორატორია. დაინერგა ხელოვნური ინტელექტის გამოყენების პრაქტიკაც. განსაკუთრებული ყურადღება დაერთო უწყებათა შორისი და საერთაშორისო თანამშრომლობის გაუმჯობესებას და გენერალურ პროკურატურაში შექმნილია ფულის გათეთრების დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის უწყებათა შორისი ჯგუფი. განხორციელებულმა აქტივობებმა მნიშვნელოვნად გაზარდა ფულის გათეთრების დანაშაულზე გამოძიების დაწყებისა და სისხლის სამართლებრივი დევნის მაჩვენებელი. კერძოდ 2021-23 წლებში ფულის გათეთრების ფაქტებზე დევნა დაიწყო 316 პირის, მათ შორის 253 ფიზიკური და 63 იურიდიული პირის მიმართ. ამ პერიოდში ფულის გათეთრების დანაშაულზე გამოტანილი განაჩენი ჩამორთმეულია დაახლოებით 95 მილიონი ლარის ღირებულების აქტივები, უძრავი ქონება და ავტომანქანები. მომავალში განხორციელდება ფულის გათეთრების დანაშაულის სექტორული ანალიზი. დაიდენტიფიცირდება მოწყვლადი სექტორები და უწყებათა შორისი სამუშაო ჯგუფის ფორმატში შემუშავდება ერთიანი სტრატეგია ეფექტიანი ნაბიჯების გადასადგმელად. მნიშვნელოვანია ამოღებული ან და დაყადაღებული აქტივების მართვის შესაბამისი სამსახურის შექმნა. მნიშვნელოვანია
გამომძიებლებისა და პროკურორების გადამზადება იურიდიული პირის სისხლის სამართლებრივი დევნის ეკვივალენტური ღირებულების აქტივებისა და დანაშაულის იარაღის კონფისკაციის საკითხებთან დაკავშირებით. ეს ღონისძიებები კიდევ უფრო ეფექტიანს გახდის პარალელურ ფინანსურ გამოძიებას. ცალკეული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით მიღწეული პროგრესი და განხორციელებული რეფორმები ვერ იქნება შედეგიანი საერთაშორისო პარტნიორებთან ეფექტიანი თანამშრომლობის გარეშე. საქართველოს პროკურატურა აქტიურად ცდილობს საერთაშორისო თანამშრომლობის განვითარებას და საუკეთესო თანამედროვე გამოცდილების გაზიარებას. მნიშვნელოვანია გავაძლიეროთ სამართლებრივი თანამშრომლობა ევროჯასტთან, პროკურორთა საერთაშორისო ასოციაციასთან და ევროკავშირის პროკურატურასთან. აუცილებელია პარტნიორ სახელმწიფოებთან და ორგანიზაციებთან სამართლებრივი ურთიერთობების გაღრმავება. სისტემური რეფორმების გამოცდილების გაზიარებისა და სწრაფი მართლმსაჯულების აღსრულებისთვის უნდა გაიზარდოს ექსტრადიციისა და სისხლის სამართლებრივ საქმეებზე ურთიერთდახმარების ორმხრივი ხელშეკრულების მქონე სახელმწიფოების რიცხვი. საერთაშორისო დონეზე პოზიტიური ვალდებულებების კარგი შესრულების პრაქტიკა იყო და იქნება პროკურატურის პრიორიტეტი. უკვე შესრულებულია გრეკოს მეოთხე რაუნდის რეკომენდაციები. პროკურატურა ასევე აქტიურად მონაწილეობდა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებული რეკომენდაციების შესრულებაში. მნიშვნელოვანია გაგრძელდეს შედეგიანი თანამშრომლობა გრეკოსთან, გაეროსთან, ევროსაბჭოს და ევროკავშირის რელევანტურ სტრუქტურებთან, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო და იუსტიციის დეპარტამენტებთან. ვიმედოვნებ, მალე მოხდება საქართველოსა და ამერიკის სახელმწიფოებს შორის 2023 წლის დეკემბერში პარაფირებული სამართლებრივი დახმარების შესახებ ხელშეკრულებების რატიფიცირება. უკეთესი სამართალწარმოებისთვის მნიშვნელოვანია სერვისის მომწოდებლებთან თანამშრომლობის გაძლიერება. პროკურატურა 20-მდე საერთაშორისო ინტერნეტ მომსახურების მომწოდებელ კომპანიასთან თანამშრომლობს. აღსანიშნავია, რომ 2022 წელს საქართველოს პროკურატურა ევროჯასტის და ევროპოლის ონლაინ მომსახურების მომწოდებელი საკონტაქტო პირების ქსელში გაწევრიანდა. აუცილებელია შენარჩუნდეს პროვაიდერებთან და კრიპტოვალუტის ბირჟებთან საერთაშორისო თანამშრომლობის მაღალი ხარისხი და გაფართოვდეს პარტნიორი სუბიექტების წრეც. პატივცემლო პარლამენტის წევრებო, რა თქმა უნდა, პროკურატურის წინაშე დასახული ამოცანები გაცილებით მრავალფეროვანი და კომპლექსურია, რაზეც კიდევ დიდხან შეიძლება საუბარი. შევეცადე მოკლედ წარმომედგინა ჩემი ხედვა უწყების შემდგომი განვითარების პერსპექტივების და არსებული გამოწვევების გადაჭრის გზებზე. შეჯამების სახით შემიძლია კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ 11 წელია ვარ გენერალური პროკურორის მოადგილე. სრულად ვაცნობიერებ გენერალური პროკურორის სტატუსის მნიშვნელობას, თანამდებობის სირთულეს და დიდ პასუხისმგებლობას სახელმწიფოს, მოქალაქეებისა და პროკურატურის თანამშრომლების წინაშე. იმედი მაქვს თქვენი მხარდაჭერის და გენერალური პროკურორის პოზიციაზე ჩემი არჩევის შემთხვევაში მომეცემა შესაძლებლობა პროფესიონალებით დაკომპლექტებულ გუნდთან ერთად გავაგრძელო სისტემის სტაბილური და პროგრესული განვითარება. მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოსმენისთვის და მზად ვარ უპასუხო თქვენ შეკითხვებს. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. შეგიძლიათ დაბრძანდეთ, დაიკავოთ ადგილი. მადლობა საკმაოდ საინტერესო მოხსენებისთვის და იმ ხედვისთვის, რომელიც თქვენ წარუდგინეთ კომიტეტს კონკრეტულ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ვფიქრობ, რომ ასევე ჩვენი საზოგადოებისთვის არის საინტერესო და მნიშვნელოვანი, კონდეს წარმოდგენა, თუ როგორი ხედვა აქვს შემდგომი განვითარების პროკურატურის სისხლის სამართლის პოლიტიკის კანდიდატს და შესაბამისად ეს ვფიქრობ, რომ ყველასთვის საინტერესო იყო. მადლობა ასე დეტალური ანალიზისთვის და ხედვის წარმოდგენისთვის. ბატონი დავით მათიკაშვილი, ბატონი გურამ მაჭარაშვილი, ბატონი კახიკახიშვილი და კოლეგებმა მანიშნეთ მოგცემთ ყველა შესაძლებლობას შეკითხვებისთვის. გთხოვთ. მოგესალმებით ბატონ თავმჯდომარე, მივესალმები კოლეგებს, მოგესალმები ბატონ გიორგი, გისურვებთ წარმატებას. ორი კითხვა მექნება თქვენთან თანბეჭდავი გამოცდილებიდან გამომდინარე, მითხოვდეს, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ პროკურატურაში მუშაობის. 2012 წლის შემდგომ გარკვეული მიმართულებით გამკაცდა სამართლის პოლიტიკა და პერიქით გარკვეული მიმართულებით შერბილდა. როგორ ფიქრობთ თქვენ ამ კუთხით, რა
გმართებს საქართველოს გენერალ პროკურატურას სადარი კიდევ უფრო მეტად გასამკაცრებელი სამართლებრივი პოლიტიკა და პირიქით შესაძლებელი თუ არის რომელიმე მემართულები რა თქმა უნდა თქვენი გენ პროკურორად არჩევის შემთხვევაში ეს არის ერთი კითხვა და მეორე კითხვა რა მიგაჩნიათ დღესდღეობით საქართველოს პროკურატურისთვის ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევად და რა მიმართულებით გადაწყვეტთ თქვენ ამ გამოწვევის დაძლევის კუთხით საქმიანობას გენ პროკურორად არჩევის შემთხვევაში. დიდი მადლობა. მადლობა. დავაგროვოთ შეკითხვები და ერთიანად უპასუხოთ. გამარჯობათ, მადლობა. მოგესალმებით ბატონო გიორგი, წარმატებას გისურვებთ. ესეთ შეკითხვა მაქვს. თქვენ ძალიან ამომწურავად საუბრეთ გენერალ პროკურორის პოზიციაზე არჩევის შემთხვევაში, რომ საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ პარლამენტთან და პირველი შეკითხვა რაც მაქვს ეს არის რომ ვიცით რომ 2012 წლის შემდგომ პროკურატურაში შეიქმნა სპეციალური დეპარტამენტი სამართლიანობის აღდგენის კუთხით და აი დაახლოებით მაინც თუ შეგიძლიათ გითხრათ რა ქონე რა რაოდენობის ქონების დაბრუნებაზე არის საუბარი თუ საერთოდ დაბრუნდა ეს ქონებები და ამ პროცესში რა გამოწვევებს ხედავდით და არჩევის შემთხვევაში როგორ უყურებთ ამ გამოწვევების გადალახვას ეს ერთი და მეორე ექსტრადაციასთან დაკავშირებით ვიცით რომ არსებობს პრობლემები სხვა სახელმწიფოებთან ჩვენი მშავდებულების გადმოცემასთან დაკავშირებით და ამ საკითხზეც თქვენი ხედვა როგორია როგ გითხრათ მადლობა სხვათა შორის ჩვენი ზოგიერთი მოქალაქე სამართლიანობის დეპარტამენტს ეძახის და სამართლიანობის აღდგენის და ეს თქვენი შეკითხვა პრინციპში ბევრი ჩვენი მოქალაქის შეკითხვაც არის რა ხდება ამ კუთხით რა პროგრესია რა იმიტომ რომ მეც არ ერთ წერილი მაქვს ხოლმე სადა რომ როდესაც მოქალაქეები აგზავნიან შეკითხვებს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით განსაკუთრებით აი ამ სამართლიანობის აღდგენის კუთხით ჩვენ ვიცით რა თქმა უნდა რომ ბევრი მოქალაქე აღდგამის უფლებაში თუმცა არიან ასევე არაერთი ჩვენი მოქალაქე რომლებიც დღემდე არიან იმ პროცესის ნაწილი რაც კანონმდებლობით გათვალისწინებულია და მათი შეფასებით ეს უკმაყოფილებას იწვევს და საჭიროა კიდევ უფრო მეტი მუშაობა და ამ კუთხით საინტერესო იქნება ამ შეკითხვაზე დეტალური პასუხის მოსმენა. ბატონი კახი კახიშვილი. მოგესალმებით, მოგესალმებით ბატონ გიორგი. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო ბატონ ირაკლი შოთაძეს გაწეული საქმიანობისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად მის გენერალურ პროკურორის ყოფნის ვადაში ძალიან ბევრი გააკეთა პროკურატურისთვის. ბატონ გიორგისთან ერთად და სხვა მოადგილეებთან და გუნდის წევრებთან ერთად. ასევე მინდა წარმატება გისურვოთ ბატონ გიორგი. პროკურატურა ჩვენ ყველამ ვიცით რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრუქტურა სამართალდამცავ სისტემაში, რომელიც კოორდინირებას უწევს დანაშაულის პრევენციას, აღკვეთას და რა თქმა უნდა დამნაშავეობის დაჯდის კუთხით. ამავდროულად მეც მინდა ჩაუღრმავდე კონკრეტულად აი ამ სამართლიანობის აღდგენის საკითხს, იმიტომ რომ ნამდვილად 2012 წლამდე იყო ძალიან სერიოზული მოლოდინი, რომ 2012 წლის არჩევნების შემდეგ სიტუაცია შეიცვლებოდა და ადამიანები შეძლებდნენ და დაიბრუნებდნენ სხვადასხვა გზით, მათ შორის ყალბი ადმინისტრაციული აქტების გზით საქართველოს ქონებას. მე ვიცი პრაქტიკა, რომ ფაქტობრივად ერთი მხრივ მიმდინარეობს ინტენსიურად გამოძიება, ნაწილს რა თქმა უნდა დაუბრუნდა ქონება, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელსაც ქონება არ დაუბრუნებია. ერთი მეორე მხრივ ვერ შეძლო თუმდაც დაეცვა საკუთარი უფლებები და ის შელახული ღირსება, რომელიც მოხდა მის მიმართ, უბრალოდ ენახა სამართლიანობის გვირგვინი ამ საქმეებთან დაკავშირებით, ხო? ამავდროულად ჩვენ ვიცით საქმეები, სადაც ყალბი ადმინისტრაციული აქტებით მოხდა ჩამორთმევა. კონკრეტულად ერთი მხრივ ხდებოდა ქონების ჩამორთმევა სისხლსამართლის საქმის დაწყებით და შემდეგ უკვე ამ კუთხის ზეწოლით ქონების ჩამორთმევა, მაგრამ მეორე ფაქტებიც იყო, როდესაც ყალბი ადმინისტრაციული აქტები იქნებოდა ქონების გადაცემის და ასე შემდეგ რეესტრიდან რეესტრზე გადაფორმების, გადმოფორმების და ამ კუთხით. მე როგორც ვიცი, პრობლემურია დაბრუნება ქონების. იქნებ ერთიანად რაღაც შევიმუშაოთ, იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს ადამიანს როგორ წაართვის ქონება სისხლსამართლის საქმის დაწყებით თუ ა
ხალბი სამართლებრივი აქტით, ადმინისტრაციული აქტით, ქონების სხვადასხვა ფორმებით წარმოების შემთხვევაში, თქვენ ალბათ იცით ეს კატეგორია საქმეები და დარწმუნებული რომ იცით. და აქ არ უნდა შევიყვანოთ ჩვენ ჯიხში ის მოსახლეობა, რომელიც ელოდება იმ ქონებას, იმიტომ რომ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ბევრ ადამიანს ამ ქონების დღესაც პროცენტების გადახდა უწევს ბანკებიდან აღებული სესხებით, რომელიც სესხის აღების დროს უკვე სხვადასხვა ფონდებში გადაერიცხა და არის შემთხვევები, როდესაც ადამიანები დღემდე იხდიან ამ არარსებული თანხების პროცენტებს და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რითი სრულდება და იყო შემთხვევები თვითგველობამდეც კი მივიდნენ ადამიანები, ბიზნესმენები. ამიტომ რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს მუშაობთ, მაგრამ თუ იქნება საჭირო რაღაც სხვადასხვა ტიპის საგანონმდებლო აქტების მიიღება ჩვენ პარლამენტში, რა თქმა უნდა, მზადყოფნას გამოვთქვამთ მხარდაჭერის კუთხით. ამავდროულად მე მაინტერესებს თავად დაწყებული საგამოძიებო ვადების ათვლასთან დაკავშირებით და ხომ არ გეგმავთ, რომ საპროცესო კანონმდებლობაში შევიტანოთ ერთად ცვლილებები, სადაც გამოძიება იქნება ფაქტობრივად ვადებით გაწერილი. რა დრომდე შეიძლება გამოძიება და რა დროს შემდეგ უნდა შეწყდეს ის საქმის გამოძიება, თუ ვერ იქნა აღმოჩენილი დამნაშავე პირი. იმიტომ რომ დღეს ხანდაზმულობის ვადით მიმდინარეობს ეს, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც ხის სამართლებრივი პროცესო კოდექსი არეგულირებდა გამოძიების ვადებს, მათ შორის უკვე ბრალდებული პირის მიმართ საგამოძიებო ვადებს. მნიშვნელოვანი საკითხია ესეც, მე ვფიქრობ ამ საკითხს უნდა დაუბრუნდეთ და სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსთან დაკავშირებით რა მოსაზრებები გაქვთ, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ როგორი მდგომარეობა, ნაწილი მოქმედებს, ნაწილი არ მოქმედებს, რა თქმა უნდა პარლამენტს აქვს დაწყებული უკვე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსთან მუშაობა. თქვენი პოზიცია სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსთან მიმართებაში და კიდევ ერთი ახვეთის ღონისძიების საკითხები. თქვენი შეკითხვა დავაზუსტოთ. კონკრეტულად რასთან მიმართებაში გულწყვეთ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ძალიან ბევრი. არა, საპროცესო კოდექსში კონკრეტულად იმ მუხლებთან დაკავშირებით რამე ხომ არ გაქვთ თქვენ როგორც გენერალური პროკურორის კანდიდატი და ამავდროულად მომავალში იმეც ვიტყობ გენერალური პროკურორი, აი თქვენი ხედვა მაინტერესებს, ხომ არ ფიქრობთ რაიმე ტიპის ცვლილებებს? იგივე დაყადაღებულ ქონებებთან დაკავშირებით, ვადასთანაც დაკავშირებით, ჩვენ ხედავთ, რომ ხდება დაყადაღებები და ეს ყადაღა გრძელდება უსასრულო ზოგ შემთხვევაში. აი ამ კუთხით ხომ არ ფიქრობთ, რომ რაღაცნაირად ჩაიკეტოს გამოძიება, რომ უფრო მეტი განცდა იყოს უფლებების დაცვის კუთხით? აი ეს საკითხები მაინტერესებდა და ახვეთს ღონისძიების საკითხებთან დაკავშირებით მაინტერესებს, ხომ არა ფიქრობთ კიდევ არა პატიმრობასთან დაკავშირებული ახვეთს ღონისძიების სახეების შემოღებას? თქვენ რა თქმა უნდა არა, მაგრამ თქვენი წინადადებით რომ დაუშვოთ იმჯელოს პარლამენტმა. მადლობა. მადლობა. ბატონ ირაკლი შატაკიშვილი. დიდი მადლობა ბატონ ანდი. ბატონ გიორგი, მოგესალმებით თქვენს მოხსენებაში. თქვენ საუბრობდით საპროცესო შეთანხმებით დასრულებული საქმეების მაჩვენებელზე, თუ სწორად მახსოვს 72% ახსენეთ და ამბობთ, რომ პრიორიტეტად მიგაჩნიათ ამ მაჩვენებლის გაზრდა. რატო მიგაჩნიათ ეს პრიორიტეტად და როგორ წარმოგიდგენიათ ამ მაჩვენებლის გაზრდა და რას გააკეთებთ ამ მიმართულებით? გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. მადლობა. ბატონი მერაბქვარაია. შემდეგ ბატონი ფრიდონინჩი. მოგესალმებით ბატონ გიორგი. გისურვებ წარმატებებს. თქვენი მოხსენება ნამდვილად იყო ამომწურავი, აბსოლუტურად ყველა მიმართულებას ეხებოდა. და მე არ შეუღრმავდები ამ საკითხებს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველა მიმართულება განხილული იყო და ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები იყო გაკეთებული. ჩემმა კოლეგებმა მეორ საკითხზე კონცენტრირდები უბრალოდ დაზუსტებისთვის, უფრო მეტი სიღრმისთვის, ესე ვთქვათ. ჩემმა კოლეგებმა ისაუბრეს აქ სამართლიანობის აღდგენის პროცესთან დაკავშირებით და ესეც ბევრჯერ ნათქვამი თემა არის წინა ხელისუფლების პირობებში იმ ანკერებთან დაკავშირებით და დანაშაულებრივ ხშირ შემთხვევაში სისტემურ მოქმედებებთან დაკავშირებით, რომელიც ცნობილია. ამ ნაწილში, აი ქონებრივი აღდგენის ნაწილში კოლეგებმა დასვეს კითხვა, მე უბრალოდ დავაზუსტებდი და აი თქვენგან მოვითხოვდი თქვენ ხედვას.
ხშირ შემთხვევაში არის ვადები გაშვებული. ადამიანებს მიადგათ რეპუტაციული ზიანი, მოიხადეს საშიელები, პატიმრობა, ხშირ შემთხვევაში შესაძლოა უსამართლოდ, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო დღემდე არ მომხდარა ამ საქმეების გადახედვა. საქმეების, ძველი საქმეების გადახედვა ბუნებრივია სირთულეს წარმოადგენს დღეს უკვე ხანდაზმულობის ვადების გამო. ხო არ არის შესაძლებელი აქ რაიმე გამარტივებული, თქვათ, შემოღება ისეთი სისტემის რაღაცა მექანიზმის, სისტემური მექანიზმის, რომ მოხდეს მსგავსი რაღაცა. და მეორე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ პრაქტიკულად ყველა საფეხური გაქვთ გავლილი სისტემაში და კარგად იცით, სტაჟიორიდან დაწყებული, ესე ვთქვათ, მაღალ პოზიციამდე, თუ რა სჭირდება დღეს პროკურორს, როგორი მხარდაჭერა ჭირდება, სოციალური თუ სამართლებრივი გარანტიები თქვენს მოხსენებაში, ამაზეც ისაუბრეთ, ცოტა მეტი თუ შეიძლება, ვთქვათ, რა ნაბიჯებს გეგმავთ, რომ ამ მიმართულებით გადაიდგას კიდევ უფრო მეტი სოციალური სამართლებრივი გარანტიების და მხარდაჭერის თვალსაზრისით. დიდი მადლობა. მადლობა. ბატონი ფრიდონიჩია, შემდგომ ბატონი იაგო ხვიჩია. მოგესალმებით, კოლეგებო. მოგესალმებით, ბატონ გიორგი. მე მექნა ასეთი კითხვები. პირველ რიგში, კარგია, რომ შეიქმნას სამართლიანობის აღდგენის დეპარტამენტი. და ეს მე ვფიქრობ, რომ ცოტა სხვა სახელი აქვს ოფიციალურად, იურიდიულ სახელწოდება სხვა აქვს, თუმცა ესე მოიხსენიებენ ხოლმე. მოიხსენიებენ ასე, ხო, გასაგებია. და პირველ რიგში ალბათ ამ დეპარტამენტის მიმართურება და მთავარი ამოცანა არის და იქნება, მე ასე ფიქრობ, იმ უსამართლობის და იმ ქონებების დაბრუნება და იმ მოსახლეობის, ალბათ 20,000-მდე წერილია, რომ ისინი იყვნენ დაზარალებულები. და ალბათ ამაზეა საუბარი პირველ რიგში, მაგრამ სამართლიანობის აღდგენაში შედის პასუხისმგებლობის საკითხი იმ პროკურორების, რომლებიც ხელს უწყობდნენ ან იყვნენ მონაწილეები ამ სამართლიანობის დარღვევისა. ასევე ჩემო კოლეგა ბატონო კახმირძანა, ყალბის სამართლებრივი საბუთების შექმნა. ესე იგი, იკვეთება სამი მიმართულებით, ჩემი შეხედვით შეიძლება მეტი იყოს. ეს არის ყალბის სამართლებრივი აქტების შექმნა იმისათვის, რომ ის უკანონობა განეხორციელებინა, ეს პირველი. მეორე, ამაში მონაწილეობდნენ პროკურორები, რომლებიც გარკვეული ნაწილი შეიძლება ეხლა თქვენთანაც არის და თქვენ ხართ და იქნებით მათი უფროსი, და მესამე, თვითონ ის დაზარალებული ხალხი, რომელიც წლების განმავლობაში იმ ქონებას, იმას ვერ იღებს და ვერ იყენებდა. და ამაზე ხო არის პას? სამი მიმართულება არის ეგ. აი, როგორ ფიქრობთ, ახლა ეს იქნება კიდევ, აი, კიდევ გაგრძელდება წლების განმავლობაში, თუ იქნება გარკვეული ვადით? აი, 3 წელიწადში ან 2 წელიწადში ეს დამთავრდებათ. ამის შემდეგ თუ ეს არ იქნება მიღებული, დამთავრდა, რაღაცნაირი გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. ეს ერთი. და მეორე, არის ინფორმაცია და ახლა ხან ჩვენ გავიგეთ, რომ წინა ხელისუფლებამ ის დანაშაული, რაც ჩაიდინა, სრულად არ არის, სრულად მათ არ უგიათ პასუხი. ეს ბატონი ბიძინა ივანიშვილის სიტყვებიდან აი ამ დღეებში რო იყო. სრულად არ აგო პასუხი. და რა გიშლიდათ ხელს სრულად, რომ ეგოთ მაგათ პასუხი? როგორ შეიძლება 12 წლის განმავლობაში ადამიანი, რომელიც არის დამნაშავე ოჯახების, სოფლის გადაწვაში და მთელი რიგი საკითხები, და ეხლა მორალს გვიკითხავს? აი, ეგ საქმე ხო მისაყვანია ბოლომდე. და კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც მე მიმაჩნია, რომ ფონს ქმნის საქართველოში, რა? წვრილმანი ხულიგნობა, წვრილმანი, აი, გინდაც აქციებზე, გინდაც სხვადასხვა იმებზე. ესე იგი, იქ იმ დანაშაულისგან, ამ წვრილმანი დანაშაულის, სადღაც პასუხს თუ აგებს 5-10%. დანარჩენი ის შერჩა იმათ, აგინა პოლიციელს, აგინა სახელმწიფოს, აგინა ყველას, არაფერი. წაიყვანენ, მისცემენ იმას ჯარიმას 2000 ლარამდე, რომელსაც თვითონ დარწმუნებული ვარ, არიხტის და იხტის ის, ვინც შეუკვეთა ეს
რომ ეს შექმნეს და ყველაფერი ამიტგან იქმნება ის რაც შეიძლება პრობლემური გახდეს მე არ ამგონია პრობლემა იქნება მაგრამ მოახლოებს თვეებში ადამიანმა უნდა იცოდეს რომ ყველა წვრილმანი დანაშაულს ის აგებს პასუხს დიდი მადლობა მადლობა ბატონი ეგოხვიჩია შემდგომ ბატონი თენგი შარმანაშვილი და ბატონი ალდო ღუდუშაური მოგესალმებით ბატონ გიორგი ყველა ნაცებზე კითხულობს ნაცების პერიოდზე და მეც იქიდან დავსვამ შეკითხოს თქვენის ნებართვით მოგეხსენებათ 2006 წელს ნაციონალური მოძრაობის დროს სიხლის სამართალში დაინერგა ეგრეთ წოდებული ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა ამ პოლიტიკას ბევრი კრიტიკოსი ყავს განსაკუთრებით ქართული ოცნების რიგებში ბევრი კრიტიკოსი ყავდა ყოველთვის და სინახლე გითხრათ არჩევნებში არ იწვევდა აღფრთოვანებას თუმცა ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ნულოვანი პოლიტიკის ფარგლებში შემოღებული ბევრი საკანონმდებლო აქტი და კანონმდებლობის უდიდესი ნაწილი ფაქტობრივად შეიძლება 90% რჩება ძალაში ეხება ეს გრეწოდებულ ქურდულ სამყაროსთან ბრძოლას მაშინ ისე როგორც ნაცები ებრძოდნენ თავის დროზე ამას როდესაც რაღაც ქმედების შადენა კი არ იყო აუცილებელი არამედ თუ ადამიანს რაღაცა ჯეროდა და წამდა და ამბობდა რომ მე რაღაც ამის მჯერა არ არის სავალდებულო ვეძებოთ რაღაცა კონკრეტული სხვა დანაშაულში ან თანამონაწილეობა ან დაგეგმვა ან შუალობითი ამსრულებლობა ან ორგანიზება ნებისმიერი რამე უბრალოდ შეიძლება ადამიანის ციხეში ჩაჯდეს. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ნორმატივი, ესე რომ ვთქვათ, ნულოვანი ტოლერანტობის, რომელიც დღესაც უცხოლად გრძელდება. ასევე იყო მაგალითად მოსამართლის უფლებების შეზღუდვა, როდესაც მოსამართლის ჩამოერთვა განსაზღვრულზე ან კანონით განსაზღვრულ დაბალი სასჯელის დანიშნვის უფლება. ასევე იყო სხვადასხვა მოკლედ სხვადასხვა ბევრი პრინციპი იყო მაგალითად ის რომ აიწია სასჯელების ზომამ განსაკუთრებით ქვედა ზღვარმა სასჯელების. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ თუ ჩვენ მაგალითად ვაკრიტიკებდით ნულოვან ტოლერანტობას, მარტო სიტყვიერი ხარ უნდა ყოფილიყო ეს კრიტიკა, უნდა ყოფილიყო მათ შორის საქმიანი და ეს რაღაცები, რომელიც აი 2006 წელს შევიდა კანონში, რომელზედაც მიხეილ სააკაშვილი იყო პასუხისმგებელი, რომელსაც ქართული ოცნება მოსვლისთანავე აკრიტიკებდა და რაღაცნაირად სამართლიანობის აღდგენის ფორმატში ამას განიხილავდა. დღესაც ძალაშია და დღესაც იგივე პრაქტიკა შეიძლება უფრო შენელებულად ან უფრო ნაკლებად კაცრად, მაგრამ ნორმატიულად ფაქტობრივად იგივე სრულდება. მიგაჩნიათ თუ არა რომ შეცდომა იყო ნულოვანი ტოლერანტობა, თავის დროზე ეს არ იყო სწორი, თქვენ როგორც იმდროინდელი პროკურატურის თანამშრომელს, მიგაჩნიათ თუ არა მისი შედეგები აღმოფხვილად ამ პერიოდში ამ კანონ ნულოვანი ტოლერანტობის ნორმატიული შედეგები აღმოფხვილად და პირობითად აპირებთ თუ არა გაგრძელებას იმ ნულოვანი ტოლერანტობის კანონმდებლობის შესაბამისად მუშაობას და იმ პრაქტიკის გაგრძელებას, რომელიც დაინერგა ნულოვანი ტოლერანტობის დროს, თუ აპირებთ რომ შეცვალოთ და მიგაჩნიათ რომ აი ეს ნაბიჯი ნაციონალური მოძრაობის და მიხეილ სააკაშვილის იყო შეცდომა. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა. ისინი წარმოაჩენთ ბატონო იაგო რომ დღეს საქართველოში ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა ტარდება. იმიტომ რომ ის საკითხები კი ბატონო, იმიტომ რომ ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა რა იყო, რას ნიშნავდა? თქვენ ზოგიერთ ჩამოთვალეთ. შეგვიძლია კიდევ უფრო მეტ სიღრმეში შევიდეთ და ყველა ის კონცეპტუალური საკითხები და ძირითადად რაც მოქალაქეს განიხილავდა ობიექტად და არა პროცესის მონაწილედ, ეს მიდგომა შეცვლილია. დღეს სამართლის წარმოების პროცესში მოქალაქე არ არის ობიექტი. ეს იყო ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკის შედეგი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ახორციელებდა და ამ განსხვავებას თქვენ თუ ვერ ხედავთ, ეს არის ფაქტები. განრიდება გნებავთ, ალტერნატიული ღონისძიებები გნებავთ, პატიმრობის ახკვეთ ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების მაჩვენებელი, შუამდგომლობის მაჩვენებელი, დაკმაყოფილების მაჩვენებელი, ну, არასრულთა მართლმსაჯულების კოდექსი კიდევ ცალკე საკითხია, ხო? შეკრებითობა სრული, რაც აღარ არის, დაზარალებული სუმთლიანად უგულებელ ყოფა. ასე რომ ეს არასწორია ხა ეს მიდგომა. თქვენ გაქვთ უფლება თქვენი აზრი გქონდეთ, მაგრამ როდესაც შესაძაც ამას აღიღერებთ, მოვალდებული ვარ რომ ამას უპასუხო. რაც შეეხება ქურდული სამყაროს წინამდე ბრძოლას, ამაზე არის ასევე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებიც არის და აზრისთვის, იმას ნუ ვიტყვით ახლა, აზრისთვის და იდეისთვის არავინ არ ისჯება. ეს აზრი არ არის კეთილშობილი, ეს არის დანაშაულებრივი კმედების ჩადენასთან დაკავშირებული გამოძალვასთან სხვა ძალადობრივი კმედებების ჩადენასთან დაკავშირებული
ორგანიზაციული საკითხები, რომელიც წმინდა ორგანიზაციული კეთილშობილური კი არ არის, არამედ არის დანაშაულებრივი და აშლარბა საქართველოს წინააღმდეგ გირჩევთ ასევე გაეცნოთ საინტერესო გადაწყვეტილება. თუ დამატება გსურთ. მადლობა ბატონო ანდრი. Უბრალოდ გამორჩა კიდევ ერთი ნაწილი, სანამ თქვენს რეპლიკას უპასუხებთ. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება მტკიცების პირთან დაკავშირებით, სადაც ითქვა, რომ ზოგადად გარკვეული წესით მიღებული მტკიცებულებები, მაგალითად იგივე ბატონ ანრიმეს საქმე ზუსტად იცის, როდესაც არ არსებობს სხვა მტკიცებულებები გარდა მოწმეთა ჩვენებებისა, როდესაც ინფორმაცია მიღებულია აგენტის მიერ, ესე რომ ვთქვათ, შემდეგ უკვე კონფიდენტის მიერ გვაქვს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც სრულფასონად არც საქართველოს პარლამენტის მიერ არ არის შესრულებული და არც პრაქტიკაში არ სრულდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს კითხვა მინდა ჩავამატო, როგორ იქნებოდა სრულყოფილი თქვენი აზრით ამ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება პრაქტიკაში მისი აღსრულების თვალსაზრისით? და რაც შეეხება ბატონი ანრის რეპლიკას, მე ზუსტად ასევე რეპლიკით უპასუხებ, არ შევალ ამ დისკუსიაში, ეს სხვა დრო შეგვიძლია გავარჩიოთ. ნულოვანი ტოლერანტობის შედეგების სრულყოფილი აღმოფხვრა, ისეთ როგორც საჭიროა, მე წარმოვიდგენია ასე, რომ ის კანონი, რომელიც ხარს უჭერდა ნულოვან ტოლერანტობას, ამისთვის იქნა მიღებული ფაქტობრივად, პრინციპულად უნდა იყოს გაუქმებული და პრინციპულად უნდა იყოს აღმოფხვრული ის შედეგები, თუ მართლა გვინდა რომ ნაციონალური მოძრაობის მართულობის უარყოფითი შედეგები აღმოფხვრათ, ნულოვანი ტოლერანტობის კანონმდებლობა ერთ-ერთი მათგანია და მე მგონი ვალდებულიც იყო ქართული ოცნება, რომ ეს კანონმდებლობა შეეცვალა. ხა, თქვენ მე მიპასუხეთ ქურდულ ტრადიციებზე და ასე შემდეგ. ჩვენ აქ საუბრობთ იმაზე, რომ განზრახვის გამო უნდა იჯებოდეს თუ არა ადამიანი, ცუდი განზრახვა რო აქვს თავში. ჩვენ იურისტები ვართ, სამართალდამცოდნეები ვართ და ყველას გვესმის, რომ არსებობს ქმედებები, რის გამოც ადამიანები იჯებიან, მაგრამ ცუდი აზრები რო უტრიალებს თავში, ასეთი ტიპის ასეთ ქმედებებზე საჯელი შემოიღეს ნაცებმა, და თქვენ აგძლებთ წარმატებით ამის აღსრულებას, ასე გამოდის, იმიტომ რომ ეს იყო ნულოვანი ტოლერანტობის ერთ-ერთი მთავარი მიგნება, რომ არ არის საჭირო კონკრეტული დანაშაული, კონკრეტული რაღაცის დამტკიცება, მთავარია ვიცოდეთ, რომ ადამიანს თავში ცუდი აზრები უტრიალებს და ის აღმოჩნდეს ციხეში და თქვენ ხომ ამას აგძლებთ? ამის თქმა მინდა ზუსტად. მადლობა. კიდევ ერთხელ ბატონო იაგო, არ არსებობს პირი, რომელიც სასჯელს იხდის ცუდი აზრების გამო. სრული პასუხისგებლობით შემიძლია გითხრათ. ყველა ასეთი არის, ვინც ქურდული სამყაროს წევრობის გამოზის და არა კონკრეტული დანაშაულის გამო, ბატონო ანდრე, თქვენ ხო კარგად იცით. ერთ შეგახსენებთ და დავასრულოთ. სისხლის სამართლის კანონმდებლობაში, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად, დანაშაულის მომზადების ეტაპი არის დასჯადი. არსებობს შეკვეცილი დელიქტები, ესე ვეძახით სისხლის სამართალში. დანაშაული, რომელიც დამთავრებამდე, ვიდრე სისრულეში დაიწყება და მოვა, კი ბატონო, მომზადების სტადიაზე დასჯადია, შეკვეცილი დელიქტები. ეს იმას კი არნიშნავს, რომ ვინმე საუბრობს, რომ მომავალში რაღაცის განხორციელება უნდა უბრალოდ და ასე შემდეგ. ეს არის კონკრეტული მტკიცებულება და ერთს გეტყვით, ძალიან მაღალი სტანდარტი არის კიდევ აქ მტკიცებულების თვალსაზრისით. უმეტეს შემთხვევაში და ბატონი გიორგი, როგორც პრაქტიკოსი, მას შეუძლია ამაზე უფრო დეტალურად იმშელოს. ძირითადად აქ არის ხოლმე ფარული საგამოძიებო მოქმედების შედეგად მოპოვებული მტკიცებულებები, პირდაპირ მტკიცებულებების ჩანაწერები. ასე რომ ხა ამასთან დაკავშირებით, ხა მესმის ვიღაცისთვის შეიძლება ეს ქურდული სამყაროს წესები იდეებია და კეთილშობილური აზრებია, მაგრამ ეს არის კრიმინალი, რომელსაც ებრძვის სახელმწიფო სამართლიანად და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით უნდა გაგრძელდეს ასეთი დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. ჩვენ არ ვებრძვით პიროვნებებს, ჩვენი ამოცანაა ვებრძოლოთ დანაშაულის გამოვლინებას. ანუ ამაში სწორი იყო მიშა და ნულოვანი ტოლერანტობა ამ ნაწილში. ეს ანუ თქვენ ეთანხმებით ნულოვანი ტოლერანტობას. მე ღმერთმა ვაშოროს, რომ დავეთანხმოთ მის იდეებს და მის აზრებს. არსებობს საკითხები, რომელზეც შეგვიძლია ვიმსჯელოთ და ვიმსჯელოთ ამაზე უკვე პოლიტიკური სივრცის ფარგლებში, უფრო მეტი ასპარეზი გვექნება პლენარულ სტომაზე შესაბამისად. ამ თვალსაზრისით შეგვიძლია კიდევ უფრო მეტ სიღრმეში ჩევილით, თუმცა აზრისთვის არავინ არ ისჯება. ბატონი თენგი შარმანაშვილი და ბატონი ალუდა ღუდუშორი და შემდგომ ბატონი ალეკო ტაბატაძე. პირველ რიგში ახალს პატარა რეკლიკას ვიტყვით თქვენის ნებართვით. ეს არ არის, რა თქმა უნდა, რაღაცა აზრები, რომლის გამოც ისჯება. უნდა იცოდეთ და ყველამ ვიცით, რომ თქვათ
ისეთ დანაშაულებრივ ორგანიზაციაში იტალიაში, როგორც არის კამორა ან მაფიის სხვა დაჯგუფება, ინიციაციის ფაქტიც კი, რომ იქ მიგიღეს, არის უკვე დამთავრებული დანაშაული. სხვა რო დანარჩენი ვერაფერი ვერ დაგიმტკიცონ, თვითონ ინიციაციის ფაქტი რო დაგიმტკიცონ, გაიარე ეს რიტუალი იმ ორგანიზაციაში მოხვედრის დანაშაულებრივი, თქვენ დაგაპატიმრებენ და მოიხდით საჯელს. ეს უნდა იცოდეთ, ეს ძალიან მარტივი თემებია და სტრასბურგის სასამართლოს შესაბამისი გადაწყვეტილებას ყოველად არ ახსენეს. ამას არცერთი ადამიანის უფლების ორგანიზაციას, რატომ გაქვთ თქვენ ეს სიცხლის სამართლის კოდექსში, ესო არავის არ უთხოვს და არც გვეტყვიათ, რომ იცოდეთ, ეს ისე ეგ სხვა დროს. ეხლა ერთ ძალიან აქტუალურ საკითხთან დაკავშირებით, პირველ რიგში წარმატებებს გისურვებთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ხარს დაგიჭერთ, იმიტომ რომ ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა ჩემთვის, ეთიკა ადამიანისთვისაც, რომ გენერალური პროკურორის კანდიდატად წარმოადგინეს პროკურატურის კარიერა გავლილი ადამიანი და არა რაღაცა სხვა დამატებითი პოლიტიკური ან სხვა ელემენტების მქონე ადამიანი და ბეკგრაუნდის ადამიანი. ამას ჩემთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და ასეთ ადამიანს და პროფესიონალს ხარს დაუჭერ, თუნდაც ორი რამის გამო. პირველი, იმის გამო, რომ როცა ამდენი წლის განმავლობაში პროკურატურაში მუშაობდა, ვერც ერთი ოპონენტი ვერაფერს ვერ გეუბნება, რომ რაღაც ისეთი ჩაიდირე, რომ თქვენ ამას არ იმსახურებთ, ესეთ მეჯერ არ მომისვენია და აქამდე იტყოდნენ, ასეთი რო ყოფილიყო. ძნელია ივარაუდო ადამიანი, რომელსაც არანაირი ცხოვრების წეული არ გაურია, რომ მომავალში გაივლის. მაგრამ თქვენ ეს ბინაიდან ველავინ ვერაფერი წამოგაძახათ, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ისე გაიარეთ, როგორც უნდა გაგებლოთ. აი, აქედან გამომდინარე მინდა ეს კითხვაც დავსვა. თქვენი საქმიანობა და პოლიტიკური ჩარევების საფრთხეები. იმიტომ რომ ამას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, რამდენად გრადი იქნება ჩვენი გენერალური მომავალი გენერალური პროკურორი და რამდენად გრადი იქნება ამ პოლიტიკური ჩარევებისაგან. რამდენად მდგრადი იქნება, რომ ის ამას არ გაითვალისწინებს. და არა მხოლოდ პოლიტიკური ჩარევებისაგან ხელისუფლების მხრიდან, თქვენ იცით და უამრავი სახელმძღვანელოში არის მითითებული, სასამართლო საკითხებთანაც არის მითითებული, საზოგადოებრივი აზრის ზეგავლენა, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას, გნებავთ პროკურორი და გნებავთ მოსამართლე. იცით, თქვენ არის ცნობილი ერთ-ერთი მოსამართლის გამონათქვამი, რომ როდესაც ძალიან რეზონანსულ საქმეს ვიხილავდიო ამერიკელის, იმ პერიოდის განმავლობაში არ ვკითხულობდი არც ერთ გაზეთს და არ უყურებდი ტელევიზიაში ახალ ამბებს, რომ იმას ჩემზეც კი არ მოეხდინა ზეგავლენა რა კუთხით მაწოდენენ ამ დანაშაულთან დაკავშირებულ ინფორმაციას. ანუ თქვენი დამოკიდებულება პირადი პოლიტიკური ჩარევების კადამ მდგრადობა რამდენად ხართ ამისთვისაც და ასევე საზოგადოებრივი აზრის ზემოქმედებისგანაც რამდენად მდგრადი იქნებით და რამდენად იქნებით მხოლოდ კანონის ჩარჩოებში ასეთ ვითარებაში, რომელიც ძალიან ძნელია, რა თქმა უნდა, ამის აღსრულება ერთისიც და მეორისიც. მადლობთ. მადლობა. ბატონი აღდაღუდუშაური. მოგესალმებით, კოლეგებო, მოგესალმებით. ბატონ გიორგი, წარმატებას გესურვებთ. თქვენ გამოსვლაში ძირითადი ხაზი გაზდევდა და სრულიად ლეგიტიმურად, რაც ჩემთვის ერთობ შტამბეჯ დავიღო სწრაფ და ეფექტურ მართლმსაჯულების განხორციელებას, რაც მეც შემოგერთებით და გეტყვით, რომ ეს არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი არის, რომ მართლმსაჯულება სამართლიანად ხორციელდებოდეს, მაგრამ აქ არ უნდა დავაგვიზდეს, რომ თავარი არის ეს იყოს რაც შეიძლება დროში შემჭდროებულ ვადებში და რასაც ზოგადად ჩვენ ვეძახით სწრაფ მართლმსაჯულებას, თუმცა რა თქმა უნდა ამას ამან არ უნდა იქონიოს ხარისხზე გავლენა და სწორედაც სამართლიანად იყო, რომ სწრაფი და ეფექტური მართლმსაჯულების განხორციელება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და იქნება თქვენთვის თუ იქნებით გენერალურ პროკურორად არჩეული. ეს ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოებისთვის, ვისაც მართლმსაჯულების სერვისი სჭირდება, ვინც ჩვენ გვიყურებს საზოგადოება და გვიყურებს ლაივ რეჟიმში, მართლაც დიდი, ასე ვთქვათ, შვება და დადებითი მომენტი იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ შესაბამის შეფასებასაც გააკეთებენ. ამ კომპონენტიდან გამომდინარე ერთ-ერთი მთავარი
მთავარი მიმართულება აქ არის, რაც საკანონმდებლო ბაზამ მოგცა საშუალება, ეს არის განრიდება, რაც თქვენ ბრძანეთ. და აქ მექნება კითხვა, რომ თქვენ ბრძანეთ, რომ განრიდებაზე მაგალითად არასრულ ზონებთან მიმართებაში, რაც ასე ვთქვათ, დანაშაულის ხელმეორედ ჩადენის რისკი შეიძლება იყოს გაზრდილი. ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის ხოლმე და რისკი არის, როდესაც არასრულ ზონების შემთხვევაში შეიძლება რომ გაცნობიერებულად ან გაუცნობიერებლად ჩაიდინონ დანაშაული და ამის შემდეგ კვლავ ვერ მოხდეს შესაბამისი რესოციალიზაცია და მართლაც ჩემთვის აღფრთოვანებული ვარ იმ სტატისტიკით, რაც თქვენ მოიყვანეთ, ეს არის 3-დან 5%-ამდე გამეორებით შემთხვევაში. მართლაც ძალიან კარგი არის ეს და უბრალოდ მისასალმებელი არის, რომ განრიდება მასზე ძალიან კარგად იმუშავა. ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ამ ინსტრუმენტის და უშუალოდ კიდევ უფრო მეტ, ასე ვთქვათ, გამოყენებასთან დაკავშირებით, პრაქტიკამ რა გაჩვენათ ამასთან დაკავშირებით, არამარტო არასრულ ზონებთან მიმართებაში ზოგადად, ხომ არ ფიქრობთ კიდევ უფრო მეტ აქტიურად გამოყენებას ან დახვეწას ან რაღაცა ისეთ ჩართულობას, სადაც მაგალითად კიდევ უფრო მეტად იქნება, ან უფრო მოქნილად იქნება გამოყენებული, ან შეიძლება რომ სადღასას არ იყოს და უშათ იგივენაირად ჩამოთვლილები იმ დანაშაულის კატეგორიიდან ამოღებული იყოს და სხვაგან იყოს სხვა კვალიფიკაციაში გადატანილი, აი პრაქტიკამ რა გაჩვენათ, როგორ ფიქრობთ რაიმე ამ კუთხით, რას გეგმავთ და აქვე ვიტყვი რომ სწრაფი და ეფექტური მარსაჯულების ასევე ერთ-ერთი თვალსაჩინო გამოვლინება არის საპროცესო შეთანხმების ინსტრუმენტის ასევე გამოყენება. და ასევე ახაც თქვენ ნახსენებ სტატისტიკას ვიტყვი, რაც 72% ძირითადი საქმეების დასრულების, რომელიც არის საპროცესო შეთანხმებით დასრულებული საქმეების მთლიანი სტატისტიკიდან, რაც თქვენ ბრძანეთ, ესეც მართლაც შთამბეჭდავი არის და აქაც უდავო არის, რომ ჩვენ მოსახლეობის გასაგონად მინდა ვთქვა, რომ ამაზე ასე ვთქვათ, სწრაფი და პრაქტიკულად მოდი ასე ვთქვათ, ყველა მხარისთვის მეტნაკლებად ყველა შემთხვევაში დადებითად გადაწყვეტა და სწრაფად და სამართლიანად, ჩემი აზრით, ძნელად წარმოსადგენია, სხვა რაიმე მექანიზმი კიდევ არსებობდეს, ხომ? აი ამ კუთხითაც ხომ არ ფიქრობთ რაიმეს, თქვენი ხედვა როგორი არის, ანუ ერთი მხრივ განრიდებასთან მიმართებაში, რომელიც ასევე სწრაფი და ეფექტური მარსაჯულების კარგი მექანიზმი არის და მეორე საპროცესო შეთანხმების, ნუ ძირითადად აქ სიღრმეში რო არ შევიდეთ და საზოგადოება არ გადავყალოთ, იურისტებისთვის ნათელი არის განრიდებასთან დაკავშირებით მისამართლებლო შედეგები და საპროცესო შეთანხმებასთან მიმართებაში ძირითადი, ასე ვთქვათ, მთავარი ღერძი ორივესთვის არის ერთი და იგივე. ხომ არ გეგმავთ აქაც რაიმე ისეთ მექანიზმს, რომელიც კიდევ უფრო მეტად დახვეწავს ან რაღაცნაირად მოკლის გახდის, რომელიც კიდევ უფრო მეტად სწრაფს და ეფექტურს გახდის მარსაჯულებას? მადლობა. მადლობა. ბატონი ალეკო დაბუტაძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი. რა თქმა უნდა, მე მადლობას გადავხდი ბატონ ირაკლი შოთაძეს. თქვენმა გუნდმა ძალიან ბევრი გააკეთა დღევანდელი პროკურატურის სისტემისთვის, იმიტომ რომ განხორციელდა არაერთი რეფორმა. თქვენს გამოსვლაშიც ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები გააკეთეთ, თუ რა პროცესები მიმდინარეობს დღევანდელ პროკურატურაში, თუნდაც შეფასების სისტემიდან დაწყებული და მე ვიტყოდი, რომ დღეს პროკურატურაში არის ახალგაზრდების ძალიან კარგი და კვალიფიციური გუნდი, რომელიც მართლაც კარგად ჩანს და გამოიყურება და დაკომპლექტებულია პროფესიონალების გუნდით. ძალიან სწორი აქცენტები იყო სწორედ იმ პროკურორთა სპეციალიზაციაზე, რო დავიწყოთ არასრულ ზონებიდან. შემდგომ თქვენ ახსენეთ რეგიონების მიმართულება, სადაც ორგანიზებულ დანაშაულთან ერთად კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით იქნება სწორედ ასეთი სპეციალური პროკურორების გუნდი. ასევე აღსანიშნავია თაღლითობასთან დაკავშირებით, რომელიც ახსენეთ და რომელიც არის ძალიან მომრავლებული დღევანდელ ციფრული ტექნოლოგიების პირობებში და ეს დანაშაული არის ძალიან მზარდი და საინტერესო აქცენტები იქნა სწორედ გაკეთებული. ერთადერთი მე რაც მაინტერესებს და თქვენც აღნიშნეთ სასამართლოსთან მიმართებაში და მართლმსაჯულების გაუმჯობესებასთან დაკავშირებით,
ელექტრონულ მართველობასთან ეს პროცესი ვიცი რომ არის დაწყებული და რა მდგომარეობაშია, ეს მაინტერესებდა და საინტერესოა თქვენი ხედვა ოჯახურ ძალადობასთან მიმართებაში. იცით რომ ეს ამ დანაშაულთან მიმართებაში ზოგადად როგორც პროკურატურას, ისე მთელ სამართალდამცავ სისტემას აქ ძალიან მკაცრი პოლიტიკა, აქ ალბათ გარკვეული ანალიზი გაქვთ ჩატარებული, ეს ძალიან სენსიტიური საკითხია და იცით რომ უამრავი ადამიანი დღეს იხდის სასჯელს. სასჯელი დაკავება ორდერები ეს ერთია, მაგრამ შემდგომ არის წუხილები იქ ნოტარიულად განცხადებებით მომართვიანობის საფუძველი და საკითხის სენსიტიურობიდან გამომდინარე საინტერესოა დღეს რა ვითარება გვაქვს და შემდგომ როგორ აპირებთ გარკვეული შემსუბუქება მიმდინარეობს, ვაპირებთ ამ კუთხით თუ როგორია თქვენი მიმართება საინტერესოა. ისე წარმატებებს გისურვებთ და იმ ჩვენი მხრიდან სრული ხარდაჭერა თქვენ. მადლობა. მადლობა. სხვა შეკითხვები ხომ არ არის? არ არის სხვა შეკითხვები, დამსვი საზოგადოებას ხომ არ აქვს? არ არის ასეთი შემთხვევა. მადლობთ კოლეგებო დასმული შეკითხვებისთვის. გთავაზობთ დაახლოებით 10 წუთიან ტექნიკურ შესვენებას და 10 წუთში განვაგრძოთ სხდომა. მადლობთ. ტექნიკური შესვენება 10 წუთი. ატვირთულო კომიტეტის წევრებო, განვაგრძოთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა. ეხლა მოვისმენთ დასმულ შეკითხვებზე ბატონო გიორგის პასუხებს. გთხოვთ ბატონო გიორგი, შეგიძლიათ ადგილიდან ჩართოთ მიკროფონი და უპასუხოთ დასმულ შეკითხვებს. პატივცემულო პარლამენტის წევრებო, მადლობა მინდა გადაგეხადოთ დასმული შეკითხვებისთვის და შევეცდები გავწე პასუხი თითოეულ მათგანს. ბატონ დავით მაჩიკაშვილის შეკითხვა სისხლის სამართლის პოლიტიკის გამკაცრებასთან და შეიძლებასთან დაკავშირებით. დღევანდელი პროკურატურის სისხლის სამართლის პოლიტიკა ბატონ დავით ეფუძნება მონიტორინგის და ანალიზის შედეგებს. მე ჩემს გამოსვლაში ვახსენე, რომ მაქვს ჩემი მთავარ გენერალურ პროკურორად არჩევის შემთხვევაში განვაახლებს სისხლის სამართლის სახელმძღვანელო პრინციპების დოკუმენტს. აქ პრიორიტეტულად გაიწერება ის მიმართულებები, რაც პროკურორმა უნდა მიიღოს ხელმძღვანელობაში თავისი საქმიანობის დროს. გაიწერება პროკურატურის მიზნები, რომ მართლაჯულება იყოს სწრაფი და ეფექტიანი. ერთ-ერთი მიზანი იქნება პროკურატურის დობის გამტკიცება, დანაშაულის პრევენცია და ასე შემდეგ. ამჯერად უნდა ჩამოყალიბდეს დისკრეციული უფლებამოსილების გამოყენების შესაბამისი საფუძვლები, რა დროსაც გათვალისწინებული უნდა იქნეს დანაშაულის ხასიათით, სიმძიმეს, დამნაშავის პიროვნებას, მოსალოდნელი სასჯელით და რესოციალიზაციის მიზნებით. ამავე დოკუმენტით უნდა განისაზღვროს ის გარემოებები, რა შემთხვევაში უნდა გაატაროს პროკურორმა მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკა. მძიმე ძალადობრივ დანაშაულებზე, სქესობრივ დანაშაულებზე, ქურდული სამყაროს წინააღმდეგ ნარკოგამსაღებლების და სხვა. ასევე განისაზღვრება ლიბერალური პოლიტიკის გამოყენების საფუძვლებით. ასეთ პოლიტიკას დღეს ჩვენ პრაქტიკაში ვატარებთ, მაგალითად გაუფრთხილებელ დანაშაულებზე, ნაკლებად მძიმე კატეგორიის განზრახ დანაშაულებზე,
ზოგი შემთხვევაში ცალკეული ეკონომიკური კატეგორიის დანაშაულის მიმართაც, რომელსაც ძიმე და გამოუსწორებელი შედეგი არ მოჰყოლიათ. ამ სახელმძღვანელო პრინციპების პრაქტიკაში რეგულირება ხდება სახელმძღვანელო მითითებებით. პროკურატურაში გვაქვს ახლობით 40-მდე ესეთი სახელმძღვანელო მითითება, რომელიც ერთ შემთხვევაში არეგულებს გამოძიების და საპროცესო ხელმძღვანელობის განხორციელების საკითხებს, ხოლო ამ მითითებების ნაწილი არეგულებს ზოგადად გავრცელებულ დანაშაულებთან დაკავშირებით, როგორც ახვედის ღონისძიების სახეობებისა და ოდენობების, ასევე საპროცესო შეთანხმების პირობების საკითხებს. საერთო ჯამში მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პროკურატურა დღეს ახორციელებს დაბალანსებულ სისხლის სამართლის პოლიტიკას, რომელიც, როგორც აღნიშნე, ეფუძნება მონიტორინგისა და ანალიზის შედეგებს და ჩემი გენერალური პროკურორის დარჩევის შემთხვევაში ეს ასე დარჩება, თუ ამ შედეგებისა და მონიტორინგის ანალიზი ჩვენ სხვა რამეს არ გვიჩვენებს. რაც შეეხება ინსტიტუციურ გამოწვევებს, თქვენით, რომ 2013 წლამდე პროკურატურა იყო იუსტიციის საქვეუწყებო უწყება და დაწესებული უფრო სწორად და იუსტიციის მინისტრი იყო დავარი პროკურორიც რეალურად. 2013 წლის შემდეგ იუსტიციის მინისტრის უფლებამოსილება ჩამოერთვა და პროკურატურა მეტნაკლებად გაძლიერდა ინსტიტუციურად. 2015 წელს შეიქმნა კოლეგიური ორგანო საპროკურორო საბჭო და პროკურორთა კონფერენცია, რომელიც ირჩევს საპროკურორო საბჭოს პროკურორ წევრებს და ეს კიდევ ერთი ნაბიჯი იყო პროკურატურის ინსტიტუციური განვითარების გზაზე. უმნიშვნელოვანესი ცვლილებები განხორციელდა საქართველოს კონსტიტუციაში და 2018 წელს წელი შეიძლება ეშლებოდეს, ბოდიში ვიხდი. ხო, ზუსტად შეიძლება ეშლებოდეს, ბოდიში ვიხდი. უკვე საქართველოს პროკურატურას და საპროკურორო საბჭოს მიენიჭა კონსტიტუციური სტატუსი. მე ვფიქრობ, რომ დღეს ინსტიტუციური განვითარების გზაზე პროკურატურა, როგორც კონსტიტუციური ორგანო, არის ინსტიტუციური საკითხი, სრულად არის დარეგულირებული, ასე ვთქვათ, და ეს კონსტიტუციური სტატუსი ჩვენ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენი საქმიანობა უკვე ფოკუსირებული იყოს საპროკურორო საქმიანობის ხარისხის ამაღლებაზე, დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაზე, საერთაშორისო ურთიერთობების განვითარებაზე და საზოგადოების სტობის ამაღლებაზე. მე რაიმე განსაკუთრებულ გამოწვევას ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ ხედავ. ბატონო გურამ, თქვენი შეკითხვა სამართა წარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტთან დაკავშირებით. მე თქვენის ნებართვით მოგახსენე სტატისტიკურ მონაცემებს, რაც 2015 წლიდან, ანუ შექმნის დღიდან, იმ საქმე დეპარტამენტმა გასწია. მოქალაქეთა ქონების იძულებით ჩამორთმების 215 ფაქტი არის გამოვლენილი. 215. დადგინდა 95 საჯარო მოხელის ბრალეულობა. ამგან სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო 31 პირის მიმართ. დღეს 16-ის მიმართ გამოტანილი არის გამომწყობელი განაჩენი. 50 პირის მიმართ განსაკუთრებული თანამშრომლობის გამო, პრინციპში შეიძლება 56 მეორე პუნქტიც ფაქტიურად ამას გულისხმობს, 56 პირის მიმართ განსაკუთრებული თანამშრომლობის გამო გამოყენებული იქნა კანონით გათვალისწინებული შესაძლებლობა დისკრეცია და განრიგება. 8 საჯარო მოხელის მიმართ არ დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა მისი გარდაცვალების გამო. ისევე დადგინდა 10 მოქალაქის ბრალეულობაც. დაზარალებულად ცნობილია
85 პირი. Რომელთაგან 323 სახელმწიფომ დაუბრუნა დაახლოებით 66 მილიონი ლარის ქონება. Რაც შორის არის მიწისნაკვეთები, საცხოვრებელი სახლები, არის თვითფრენავი, ჩვეულფრენი, ავტომანქანა და სხვა ძვირფასეულობა, ფერწერული ტილოები და ასე შემდეგ. გადაისინჯა განაჩენი 124 მსჯავრდებულის მიმართ, საიდანაც 30 ატარებდა პოლიტპატიმრის სტატუსს. 121-ის მიმართ, 121 ასეთი მსჯავრდებულის მიმართ სასამართლომ უკვე მიიღო გადაწყვეტილება, ხოლო სხვა საქმეების განხილვა გრძელდება. რაც შეეხება გამოწვევებს, საკუთარ ფრინდონ ინჯიეს კითხვაც იყო, რა გამოწვევები გვაქვს ამ მიმართულებით. პირველ რიგში არის მოწმეთა ბაზის სიმცირე. უკვე დარჩენილ საქმეებს გულისხმობთ, წინა საქმიანობის შედეგები მოგახსენით. ზოგიერთი მოწმე გარდაცვლილია, ზოგი არ არის საქართველოში, მათი მოძიება ამ ეტაპზე უკვე გართულებულია. მეორე არის საჭირო დოკუმენტების მოპოვების სირთულე. ხანდაზმულობის ვადის გასვლის გამო ზოგიერთი დოკუმენტი განადგურებულია, ზოგი თავიდანვე არსებობდა ალბათ, მაგიტომ ვერ ხერხდება ამ დოკუმენტების პოვნა და ესეც ერთგვარად, რა თქმა უნდა, გვირთულებს საქმეს. შემდეგი პრობლემა ეს არის იძულებით დათმობილი და ჩამორთმეული ქონების პირვანდელი სახის არარსებობა და მათი აუქციონების გზით გასხვისება. და მათ დღეს ყავთ კეთილს ინდისიერ შემზენები და დამეთანხმეთ, რომ ალბათ არ იქნება სამართლიანი აუქციონის გზით შეძენილი ქონება, ესე პირდაპირ ჩამოვართოთ ამ ხალხს და დაუბრუნოთ ძველ მესაკუთრეს. ამ შემთხვევაში ახალი მესაკუთრის უფლებების დარღვევა მოხდება. კი ბატონო. და ერთ-ერთი არის ამ ქონების, ასეთი ქონებების ალტერნატიული ქონებით ჩანაცვლების საკითხის მოგვარება. ეს ალბათ უფრო არა პროკურატურის, არამედ სხვა ჯგირში განსახილველი საკითხია. ქვენი მეორე შეკითხვა შეეხებოდა ექსტრადიციის საკითხებს. კი ბატონო. ამ მიმართულებით საქართველოში კომპეტენტური ორგანო არის საქართველოს პროკურატურა. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან და ბოლო 5 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს ექსტრადიციის ძალიან კარგი შედეგები. ჩვენი მოთხოვნების 90% არის დაგმოყოფილებული, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. 100%-იანი დაგმოყოფილების შედეგი არც ერთ სახელმწიფოს არ აქვს. ჩვენც სათანადო საფუძვლების არსებობისას ჩვენს პარტნიორთ უწყებებს უცხო ქვეყნების უარს ვეუბნებით მათ მიერ ძებნილი პირების გადაცემაზე. ძირითადად ორი მიზეზია ხოლმე ასეთ შემთხვევაში, ეს არის ის, რომ მოთხოვნის სახელმწიფოს ტერიტორიაზე ის ქმედება, რისთვისაც ჩვენ ექსტრადიციას ვითხოვთ, შეიძლება იყოს ხანდაზმული ან არ იყოს დაშალი. დღეს მდგომარეობით არაერთი მიმდინარე საექსტრადიციო საქმე გვაქვს და იმიც გამოთქვა, რომ ეს პროცესები მალე დასრულდება. ჩვენი ძებნილი პირებს გადმოგვცემენ დროულად და ისინი წარსდგებიან ქართული მართლმსაჯულების წინაშე. ნოირეკლი, თქვენი შეკითხვა საპროცესოში შეთანხმებებთან დაკავშირებით. საპროცესო შეთანხმება ძალიან სწრაფი და ეფექტური მართლმსაჯულების განხორციელების ერთ-ერთი საუკეთესო გზა. მე ჩემს გამოსვლაში დავღნიშნე, რომ ეს 72%-იანი შედეგი უნდა შევინარჩუნოთ. ეს რა თქმა უნდა სუბუქსაჯილთან ერთად ახალისებს გამოძიებასთან თანამშრომლობას და საპროცესო შეთანხმების შედეგად მიღწეული თანამშრომლობის საფუძველზე ჩვენ გვაქვს იმისი პრაქტიკა, რომ არაერთი მძიმე დანაშაული გაიხსნა, რა თქმა უნდა, საპროცესო შეთანხმების პრაქტიკის შენარჩუნება ამ მიმართულებითაც
არის მნიშვნელოვანი. ერთი რამე ხაზგაცმის მინდა აღვნიშნო, რომ საპროცესო შეთანხმება ეს არ ნიშნავს არასაპატიმრო საჯელის გამოყენებას. საპროცესო შეთანხმებების 17% შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ რეალურ საჯელებს. Да, არის კატეგორია დანაშაულისა, სადაც ჩვენ ცალსახად უარს ვამბობთ საპროცესო შეთანხმების დადებაზე. ესეთია მაგალითად ბავშვთან მიმართ ჩადენილი სქესობრივი დანაშაულები, მკვლელობის საქმეები და აი ამ ტიპის საქმეებზე ჩვენ ცალსახად უარს ვამბობთ. Да, არის საქმეები, სადაც თანამშრომლობის ხარისხის გათვალისწინებით მათ შორის ნარკოტიკების გამსაღებელთანაც დაგვიდია საპროცესო შეთანხმება, რა თქმა უნდა, რეალურ საჯელზე. თქვენი ძრო ნარკოტიკების გასაღებასთან დაკავშირებით მინიმალური საჯარი 10 წლიდან იღება და ნუ რაღაცა რეალური წრების ლოგიკური შეღავათი გაკეთება შესაძლებელია თუ თანამშრომლობა იქნება რეალურად ხელშესახები. რომ შევაჯამოთ საპროცესო შეთანხმების ინსტიტუტთან მიმართებაში ჩვენ ვიყენებთ დაბალანსებულ პოლიტიკას. იქ სადაც კანონმდებლობა საშუალებას კანონმდებლობას არა უბრალოდ ჩვენი პოლიტიკა გვაძლევს შესაძლებლობას რომ საქმეები დაამთავროთ საპროცესო შეთანხმებით, ჩვენ რა თქმა უნდა ამ პოლიტიკას ამ მიმართულებას აქტიურად შევინარჩუნებთ. და ბატონი ალუტას შეკითხვა განედებასთან დაკავშირებით, მოდერნის ალტერნატიულ მექანიზმებთან დაკავშირებით. თქვენი შეკითხვა. განედების პოლიტიკას, განედების ინსტიტუტს ვიყენებთ ისეთ სისხლის სამართლის საქმეებზე, სადაც დანაშაულს არ მოუტანია, მცირე დანაშაულს არ მოუტანია მძიმე ხასიათის ზიანი. განედება ეს არის შესაძლებლობა იმისა, რომ პირი გათავისუფლდეს იმ მცირე ხასიათის დანაშაულის გამო, რომელსაც ჩვენ შეიძლება შეცდომა დავარქვათ. გათავისუფლდეს სისხლის სამართლის პასუხისგებლობისაგან და ეს არ გახდეს მომავალში მისი ცხოვრებისთვის შემაფერხებელი. ეს არის შანსი, რომ გააგრძელოს ცხოვრება, ასე ვთქვათ, ლაქის გარეშე. კი ბატონო, ჩვენ უმეტესად ვიყენებთ განედებას გაუფრთხილებელ დანაშაულებზე, ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულებზე. ცალკეულ შემთხვევაში შეიძლება გამოვიყენოთ მძიმე კატეგორიის დანაშაულებზე, ქონებრივ დანაშაულებს გულისხმობ, ისიც დაზარალებულის ინტერესების გათვალისწინებით. ზიანი სანაზღაურების შემთხვევაში შეიძლება მე ვიყოთ ჩვენ ეს გადაწყვეტილება, რათა დაზარალებულის მოთხოვნა პრიორიტეტულად დაგმოყოფილდეს. 2023 წლის შედეგებს გეტყვით, მხოლოდ სრულწლოვანი არის 3350 პირი განდიდებული. დამეთანხმებით, რომ ეს ძალიან მაღალი ციფრია. ამ ინსტიტუტს ჩვენ რა თქმა უნდა პროაქტიურად ვიყენებთ არასრულწლოვანთან მიმართებაში და 2023 წლის განმავლობაში არასრულწლოვნები და 21 წლამდე პირები არიან 1000, არის 1000 განდიდებული ასეთი პირი. არა, ნახეთ, 2023-ში სრულწლოვანია განდიდებული 3350 და არასრულწლოვანი და 21 წლამდე პირი არის ზუსტად 1000. ანუ 4000. რა თქმა უნდა, ის არის წუს ნასამართლობას. ნიგა განდიდების რიცხვი აქ მნიშვნელოვანი ის, რომ ყოველწლიურად ზარდია. კი ბატონო, და მე შემიძლია სტატისტიკაც ჩვენოთ. 2020 წელს იყო 994 სრულწლოვანი. წელს არის 3550. ამეთანხმებით, რომ ეს მექანიზმი კარგად მუშაობს, ძალიან
ბევრ ადამიანს ეძლევა შანსი, რომ დაიწყოს, გააგრძელოს ხოვრება. კი ბატონო. ჩვენ ამ მიმართულებით ვატარებთ კვლევას, ჩვენ საუბარშიც, ჩვენ სიტყვაში აღნიშნეთ და თქვენ გაურჩეთ ხაზი იმას, რომ განლიდების ვატარებთ კვლევას არასრულწლოვანთან, განლიდებულ არასრულწლოვანთან მიმართებაში რეციდივის ანალიზის თვალსაზრისით. და ეს პროცენტი არის 3-5%, რაც ძალიან დაბალი მაჩვენებელია. კი ბატონო, ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს განლიდების პოლიტიკა ძალიან აქტიურად გავაგრძელოთ მომავალშიც. შემდეგი კითხვა. თქვენი კითხვა ბატონო ფრიდონ, აქციის მონაწილეების იმპირების მიმართ, რომლებაც აქციებზე, კი, და ზოგადად როგორ ბოდიშ გიხდით? არ მესმის. სამართალ წარმოების პროცესში ჩადენილ დეპარტამენტთან დაკავშირებით მე გავეცი ერთ შეკითხვას პასუხი და თქვენი შეკითხვის პასუხადაც მოვიაზრებდი ამას. მინდა თქვენ პასუხი გაგცეთ იმ შეკითხვაზე, თუმცა პოლიციელების მიმართ შეურაცხყოფებს აქვს ადგილი და ამაზე არ რეაგირებას ვახდენთ. იმ შემთხვევაში თუ ასეთი ქმედება დანაშაულის ხარისხს მიაღწევს, იქ რა თქმა უნდა იწყება გამოძიება, შესაბამისი მტკიცებულებების შემდეგ ხდება პირის მსჯავრდება. თუ ეს ქმედება არ აღწევს დანაშაულის ხარისხს, ამ შემთხვევაში უკვე პოლიცია რეაგირებს ადმინისტრაციულად. ბატონ იაგო ხუჩია შეკითხვა ნულოვანი ტოლერანტობის ტოლერანტობასთან დაკავშირებით. თქვენ და ახსენეთ, რომ ნულოვანი ტოლერანტობის კანონი უნდა გაუქმდესო. რომელ კანონზე საუბრობდით, თუ შეგიძლიათ? ცვლილებები, რომელიც თავის დროზე შევიდა. მაგიტო შეიძლება რა იცვლებები, რომელიც შევიდა თავის დროზე სისხლის სამართლის კოდექსში, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, სხვა ტიპის კანონმდებლობაში და არსებულ პრაქტიკაშიც, მათ შორის, ნუ რითაც შეიცვალა გარემო სისხლის სამართლებრივი ზოგადად ქვეყანაში. ბატონო გიორგი, პარლამენტის წერებს ერთმანეთს ენა უკეთესად გესმის და შესაბამისად მე მივხვდი, რომ ბატონ იაგო გულისხმობდა საპროცესო კანონს, ანუ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში და არა მხოლოდ მატერიალურ კანონმდებლობაში ასევე შეტანილ ცვლილებებს. ანუ მეც კანონი გავიგე, ესე თქვა, თუმცა ამ შემთხვევაში არა ცალკე კანონი, ესე თქვით ბატონო იაგო. არა, რაც ნიშნავდა ნულოვანი ტოლერანტობის ცვლილებებს, თქვენ გულისხმობთ ცვლილებებს და არა ნულოვანი ტოლერანტობის კანონს, რომელიც არ არსებობს იდეაში. კი ბატონო. ბატონო, ნულოვანი ტოლერანტობა სისხლის სამართლის კოდექსში შეტანილი ცვლილებებით კი არ ხორციელდებოდა მარტო? ეს ხორციელდებოდა იმ მიდგომებიდან და სისხლის სამართლის პოლიტიკით, რაც იმ დროს არსებობდა. დღეს საქართველოს პროკურატურაში, როგორც ბატონ დავით მათიკაშვილის შეკითხვაზე გავეცი პასუხი, ხორციელდება პოლიტიკა, რომელიც დაფუძნებულია მონიტორინგისა და ანალიზის შედეგებზე. იმ კონკრეტული დანაშაულების მიმართ, რომელიც ჩვენს და საზოგადოებას მიგვაჩნია, საზოგადოების აზრის ემთხვევა ჩვენს
მიდგომებს რომ უნდა იყოს კაცრი ვახსენებ ეს კესობრივი დანაშაულები ძიმე ძალადობრივი დანაშაულები ასეთი ტიპის დანაშაულების მიმართ რა თქმა უნდა სისხლის სამართლის პოლიტიკა კაცრი იქნება და ხოლო იმ დანაშაულების მიმართ რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ ანალიზმა გვიჩვენებს არ არის კაცრი პოლიტიკა კაცრი პოლიტიკის გატარება საჭირო ნაკლებად ძიმე კატეგორიის დანაშაულები არაძალადობრივი დანაშაულები და სხვა ჩვენ გვაქვს ლიბერალური სისხლის სამართლის პოლიტიკა თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულზე მკაცრ სისხლის სამართლის პოლიტიკას ვახორციელებთ მაგალითად ოჯახური ძალადობის მოხლეს და თქვენ იცით რომ ეს ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულია სამწლამდე მოხლეა მაგრამ ჩვენ გვაქვს მკაცრ სისხლის სამართლის პოლიტიკა როგორც ძალიან გავრცელებული დანაშაულის მიმართ მე მეტყვი ოდესაც ნულოვანტური რანტობაზე ვსაუბრობთ, რომ შემიძლია თქვენ სტატისტიკად მოგიყვანოთ საპატიმრო დაწესებულებებში მყოფი ხალხის. 2010 წელს 23000 პატიმარი იჯდა ციხეში. 2011 წელს 24000. იმის მერე ეს ციფრები კლებულობს და დღეს ყავს 9800 პატიმარი. და რაიმე არსებითი ცვლილება სისხლის სამართლის კოდექსის იმ მუხლებში რომელთა ჩადენის გამოც ეს ხალხი ზის სიხეში არსებითი ცვლილება არ მომხდარა ეს შედეგი არის იმის რომ დღეს პროკურატურა ახორციელებს დაბალანსებულ სისხლის სამართლის პოლიტიკას ამიტომ იმაზე საუბარი რომ იმ კანონებით მუშაობთ და ამიტომ ეს უნდა შეიცვალოს ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება რომ რაღაც კანონში საჭირო იყოს რაღაც მოხში საჭირო იყოს ცვლილების შეტანა მაგრამ ეს არ გულისხმობს რომ მთლიანად სისხლის სამართლის კოდექსში რაიმე რადიკალური ცვლილებებია საჭირო ეს ბალანსდება სწორი პოლიტიკის გატარებით პროკურატურის მხრიდან და რა შეიძლება თქვენ შეკითხოს საკონსტიტუციო სასამართლო გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ნარკოტიკებთან დაკავშირებითაც ვკითხეთ საბჭოს თომაზე პოლიტიკის განხორციელებისას საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე და საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების პირველი ნაბიჯი ეს არის შესაბამისი ცვლილებების შეტანა შესაბამის კანონმდებლობაში. რაც შეეხება ამ გადაწყვეტილების პრაქტიკაში გამოყენებას ჩვენ მეტნაკლებად მიყვებით იმ გადაწყვეტილებას და ის მოთხოვნა რომ იყოს ობიექტური და ნეიტრალური მტკიცებულებად წარმოდგენილი ამოღებული ნივთებთან დაკავშირებით მაქსიმალურად ვწილობთ რომ დავიცოთ ან პირველ რიგში ეს საჭიროა საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება შესაბამის კანონმდებლობაში ბატონო თენგის თქვენი შეკითხვა პოლიტიკოსების ჩარევას ეხებოდა პროკურატურის საქმიანობაში. თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ ეს კანონიდან განსაზღვრულია პროკურატურა არის პოლიტიკურად ნეიტრალური უწყება. და ეს როგორც კანონით არის განსაზღვრული ისე რეალობაშიც ასე სრულდება. დღეს პოლიტიკა პროკურატურა სრულიად დამოუკიდებელია პოლიტიკური გავლენებისგან, ამას შემიძლია სრული პასუხისგებლობით განვაცხადო და ჩემი გენერალური პროკურორის დარჩების შემთხვევაშიც ის რა თქმა უნდა ესე დარჩება. ეს ეხება როგორც ამ უწყებას, ასევე პირადად მე. ამაზე შემიძლია როგორც აღნიშნე სრული პასუხისგებლობით გეცხადოთ. რაც შეეხება საზოგადოებრივი აზრის გავლენას ჩვენ საქმიანობაზე. რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინება და საზოგადოების მოსმენა უმნიშვნელოვანესია პროკურატურისთვის და ამას ჩვენ განსაკუთრებულ პრიორიტეტს ვანიჭებთ. იქ სადაც ჩვენი მიზნები და ხედვები ემთხვევა საზოგადოების აზრს, ეს ჩვენთვის იდეალური სიტუაცია საქმიანობისთვის. მაგრამ იქ, როდესაც კანონი ერთ რამეს ამბობს, მაგრამ საზოგადოების აზრი არის განსხვავებული, ჩვენ არ აგვაქვს უფლება ვიმოქმედოთ კანონის მიღმა და ან კანონის გვერდის ავლით.
აქ მე ფიქრობ უკვე მნიშვნელობა განსაკუთრებული მნიშვნელობა ექნება საზოგადოებასთან პროაქტიულ კომუნიკაციას რომ საზოგადოება მიცოდეს თუ ამათუნ რატომ მივიღეთ ამათუნ საქმესთან დაკავშირებით რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილება რომელიც შეიძლება საზოგადოებაში საერთოდ არ არის პოპულარული ატომური ალეკოს შეკითხვა ოჯახურ დალადობასთან დაკავშირებით. ატომური ალეკოს საქართველოს პროკურატურა უკვე 10 წელია ოჯახური და ქალთა მიმართ და ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ გატარებს ძალიან კაცრ სისხლის სამართლის პოლიტიკას. ამ მიმართულებით საპროკურორო საქმიანობის ხარისხის გასაზრდელად ჩვენ დავნერგეთ სპეციალიზაცია, რამაც აჩვენა, რომ საპროკურორო საქმიანობის ხარისხი ამის შემდეგ აშკარად გაიზარდა. ეს არის ძალიან ფართოდ გავრცელებული დანაშაული. ბოლო 3 წლის განმავლობაში ყოველ წელს მინიმუმ 5000-ზე მეტი პირის მიმართ იწყება სისხლის სამართლებრივი დევნა. საკმაოდ მაღალი რიცხვია. და ახკვეთი ღონისძიების ყველაზე დიდი მაჩვენებელიც სწორედ ოჯახური დანაშაულის დანაშაულთან დაკავშირებულ აღკვეთ ღონისძიებებზე მოდის. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ვფიქრობთ, რომ კოორდინატორების ჩართულობა ძალიან მოგცემ შესაძლებლობას, რომ დაზარალებულს ჩვენ გამოუცხადოთ და გამოვხატოთ მის მიმართ მეტი მხარდაჭერა, უნდა მოვახდინოთ ჩვენ გამომართლებელი განაჩენების ანალიზები, ანალიზი, რათა დადგინდეს რა არის ამ განაჩენების გამოტანის საფუძველი. Ну, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ის, რომ დაზარალებული თქვენ მოიხსენებათ ოჯახურ დანაშაულში, ძირითადად ეს მეუღლეებს შორის, იმპირებს შორის ხდება, რომლებსაც აქვთ შემდეგ უფლება, რომ ახლორაც თავის წინააღმდეგ არ მისცეს ჩვენება და ეს ჩვენ სასამართლო განხილვების დროს ეს ხშირ შემთხვევაში არის გამომართლებელი განაჩენის გამოტანის საფუძველი და აი ამ მიზეზების კვლევას ვაპირებთ ჩვენ სამომავლოდ. როგორც აღნიშნეთ, ოჯახურ ძალადობებზე მოდის პატიმრობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი. პარლამენტში შემოტანილია კანონპროექტი ელექტრონული სამაჯურების შესახებ. ჩვენ, რა თქმა უნდა, პრიორიტეტულად მიგვაჩნია პატიმრობის რიცხვის შემცირება და აი ამ ელექტრონული სამონიტორინგის დანერგვის საფუძველზე ვფიქრობ, რომ ისეთი ოჯახური დანაშაულის ფაქტებზე, სადაც შესაძლებელი იქნება ელექტრონული სამაჯურის გამოყენებით მსხვერპლის უსაფრთხოება სრულად იყოს დაცული. ამ მექანიზმის გამოყენებით მიგვაჩნია, რომ შესაძლებელი იქნება პატიმრობის რიცხვის შემცირება, რაც იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი. და ბატონი კახი აგებზანდება და ამ კითხვის პასუხად გავაგზავნებ თქვენ შეკითხვას არასაპატიმრო აღკვეთის ღონისძიებებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, არასაპატიმრო აღკვეთის ღონისძიებების გამოყენება, როგორც აღნიშნეთ, ჩვენთვის არის პრიორიტეტი. საპატიმრო ღონისძიებების გამოყენება 2023 წლის განმავლობაში მხოლოდ 26% იყო. როგორც გითხარით, როგორც აღკვეთის ღონისძიების ისე საპროცესო შეთანხმების დადებისას ჩვენ მონიტორინგისა და ანალიზის შედეგების მიხედვით განსაზღვრავთ სისხლის სამართლის პოლიტიკას, რაც მუდმივად მიმდინარეობს და იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე დანაშაულზე ჩვენ გვექნება ისეთი დანაშაულთან მიმართებაში ისეთი შედეგები, რომელიც
მოგწემ შესაძლებლობას, რომ საპატიმრო ღონისძიებების ნაცვლად გამოვიყენოთ არასაპატიმრო აღკვეთის ღონისძიებები, ჩვენ რა თქმა უნდა მივიღებთ ამ გადაწყვეტილებასაც, თუმცა მომავალშიც მე ესეთი გადაწყვეტილებების მონიტორინგი აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. ანუ კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ელექტრონული სამაჯურების, ელექტრონული მონიტორინგის სამართლები, ესე ქვია, ამ პროექტის მიღებას პროკურატურა მიესალმება. მე მგონი უპასუხე. მადლობა ბატონო გიორგი. დასმულ შეკითხვებზე პასუხებისთვის, დეტალური პასუხებისთვის, ხომ არ არის რაიმე ტიპის დამაზუსტებელი ხასიათის შეკითხვები? ქალბატონებო და ბატონებო, ხომ არ დარჩა, მე მგონია რომ დაისვა ბევრი კონკრეტული შეკითხვა. მოვისმინეთ დეტალური პასუხები და შესაბამისად ერთობლიობაში პროცესის, საპროკურორო საბჭოზე წარმართულ პროცესის ხედელობაში მიიღებით საკომიტეტო სხდომის განხილვების შედეგად, განხილვის შედეგად ხედელობაში მიიღებით, ჩვენ გვაქვს შესაბამისი შტაბეჭდილება. რა თქმა უნდა, ეს შტაბეჭდილება არის დადებითი. ჩვენ აღნიშნეთ, რომ ბატონ გიორგის აქვს ხანგრძლივი და საკმაოდ დიდი საპროკურორო საქმიანობის გამოცდილება, რაც მნიშვნელოვანია. მას აქვს ის რეპუტაცია პროფესიულ საზოგადოებაში, პროკურატურის პროკურორებსა და გამომძიებლებს შორის და არა მხოლოდ, რომელიც მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს მისი საპროკურორო საქმიანობის, ამ შემთხვევაში უკვე გენერალური პროკურორის რანგში მის საქმიანობას, მისი კეთილი ინიციერება, კომპეტენტურობა და აქ ითქვა ბატონ ფრიდონის მხრიდან, ასევე უფრო სწორად ბატონი თენგიზის მხრიდან, რომ დღეს ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა მოგვესმინა ასევე ოპოზიციის წარმომადგენლების შეკითხვები, მათ შორის კეთილ ინიციერებასთან დაკავშირებით, რომელსაც ისინი ამბობენ ხოლმე კამერების წინ, კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. და ჩვენ გვქონდა მოლოდინი, რომ მართალია არიან საკეული ოპოზიციონერ დეპუტატები, თუმცა სხვები, რომლებიც განსაკუთრებით გამოირჩევიან ხოლმე არასწორი ინფორმაციის და დეზინფორმაციის გავრცელებით, მოვიდოდნენ და დასვამდნენ შეკითხვებს. თუმცა ჩვენ ასეთი რამ არ ვიხილეთ. ეს მიანიშნებს კიდევ ერთხელ იმას, რომ ბატონ გიორგის განვლილი პროფესიული საქმიანობა მას განხორციელებული აქვს კეთილ ინიციერად და მისი კომპეტენციის ფარგლებში, რაც ქმნის საკმარის საფუძველს იმისთვის, რომ ჩვენ ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით მივიღოთ შესაბამისი დადებითი გადაწყვეტილება. ამიტომ თუ სხვა საკითხები არ არის და ამოწურულია, მადლობას გადავხდი ბატონ გიორგის მისი პრეზენტაციისთვის, მისი ხედვის წარმოდგენისთვის, კონკრეტული შეკითხვებზე პასუხებისთვის, ჩვენ შეგვიძლია კოლეგებო გადავიდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით კენჭისყრის პროცედურაზე და შემდგომ გთხოვთ, რომ დარჩეთ დარბაზში. ერთი საკითხი გვაქვს ასევე საკანონმდებლო ინიციატივა განსახილველი და განვიხილოთ და კენჭი უყართ მეორე საკითხსაც. ეხლა კი გთავაზობთ, რომ მხედველობაში მივიღოთ ის, რომ კანდიდატის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტაცია შეესამბებება კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს. ეს დოკუმენტაცია საჯარო იყო, თქვენ შეგეძლოთ გაცნობოდით, ჩვენ გავეცანით, შევისწავლეთ და შესაბამისად ამ დოკუმენტაციით კანდიდატი შეესაბამება კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს და შესაბამისად ეხლა კენჭისყრაზე დავაყენებ საკითხს, თუ ვინ არის მომხრე, რომ ხარი დავუჭიროთ. ბატონი გიორგი გაბიტაშვილი არჩეულ იქნეს საქართველოს გენერალურ პროკურორად. ხომ არ არის ვინმე წინააღმდეგი? ასეთი არ არის. შესაბამისად კომიტეტმა დამსწრეთა მიერ ხარი დაუჭირა ბატონი გიორგი გაბიტაშვილის გენერალურ პროკურორად არჩევას და ასევე გთავაზობთ, რომ კენჭი უყაროთ დასკვნას, რომ ეს საკითხი გაეგზავნოს დღესვე დადებითი რეკომენდაცია პლენარულ სტომას და პლენარულ სტომაზე მოხდეს განხილვის გარეშე კენჭისყრის პროცედურის წარმართვა. ვინ არის მომხრე?
მადლობთ. კენჭის ხრა დასრულებულია. ბატონო გიორგი, იურდულ საკითხთა კომიტეტის მხრიდან თქვენ გაქვთ გამოცხადებული ნდობა, რომ თქვენ არჩეული იქნეთ საქართველოს გენერალურ პროკურორად, საქართველოს პლენარულ სხდომაზე, პარლამენტის პლენარულ სხდომაზე. ჩვენ ფიქრობთ, რომ თქვენი ხედვით, თქვენი განვლილი პროფესიული საქმიანობით, თქვენ კეთილს ინიციერად, მაღალი პროფესიონალიზმით, კანონის სრული დაცვით შეასრულებთ თქვენთვის დაკისრებულ ფლეამოვალეობებს. ჩვენი მთავარი საზრუნავი და მიზანია, რომ თქვენ მაქსიმალურად ქონდეთ შესაძლებლობა საუკეთესო კადრებით, საუკეთესო კადრებთან ერთად იმუშაოთ შემდგომშიც, რომელიც მრავლადაა საქართველოს პროკურატურის სისტემაში, ძალიან მაღალი პროფესიონალი კადრებით არის დაკომპლექტებული საქართველოს პროკურატურის სისტემა და რა თქმა უნდა საქართველოს პარლამენტი ყოველთვის იქნება მოტივირებული, რომ კანონის დაცვაზე ზრუნვის ფარგლებში ჩვენ შევიმუშაოთ ის საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც გააძლიერებს ხარს, დაუჭერს კრიმინალის წინააღმდეგ ბრძოლას და რა თქმა უნდა იყოს ესეთი სოციალური გარანტიები ამ შემთხვევაში პროკურორებისთვის, გამომძიებლებისთვის, რომ მათ მაქსიმალურად დაცულად იგზნონ თავი და ებრძოლონ კრიმინალს. აქედან გამომდინარე ეს მნიშვნელოვანია, რომ სწორედ თქვენი ხელმძღვანელობით წარიმართოს. მე ასევე ვისარგებლებ შემთხვევის და კიდევ ერთხელ მადლობას გადავხდი ბატონ ირაკლი შოთაძეს, რომლის წვლილი არის ძალიან დიდი პროკურატურის გამართულ ფუნქციონირებაში, ის რომ დღეს პროკურატურა დაკომპლექტებულია მაღალი პროფესიონალი კადრებით და დღეს გამართულად მუშაობს კანონის სრული დაცვით პროკურატურა. რა თქმა უნდა არის გამოწვევები, რა თქმა უნდა არის საკითხები, რაზეც ბატონმა გიორგი მისაუბრა, რომლებიც საჭიროებენ გაუმჯობესებას და ეს უკვე ახალი გენერალური პროკურორის შემთხვევაში ფიქრობ, რომ სრულიად რეალისტურია. ასე რომ პროკურატურის სისტემას, თითოეულ პროკურორს უსურებ მე წარმატებას და ასევე თქვენ გისურებ წარმატებას თქვენი საქმიანობის შემდგომ განხორციელებაში. გმადლობთ, თქვენ შეგიძლიათ თუ დასკვნით სიტყვა გსურთ ბრძანოთ. პატივცემულო პარლამენტის წევრებო, მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ პირველ რიგში მოსმენისთვის და მადლობა თქვენი გამოცხადებული მხარდაჭერისთვის. მადლობთ. პირველი საკითხი განხილულია, ბატონ გიორგის შეუძლია შებრძანდეს ოთახში, ვიდრე პლენარულ სხდომაზე მოხდება მისი კანდიდატურის დაყენება. ეხლა კი ბატონ თენგის ვთხოვ შარმანაშვილს, რომ დღის ეს რიგი გათვალისწინებული მეორე საკითხი წარუდგინოს კომიტეტის წევრებს. ვთხოვთ. ბატონო თავმჯდომარე, კოლეგებო, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო 2023 წლის 22 ნოემბრის გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კონდექსში საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდა. 2023 წლის 15 დეკემბერს განხორციელებული აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებები ბრალდებულისთვის მიმოწერის სატელეფონო საუბრის ხანმოკლე და ხანგრძლივი პაემნის შეზღუდვის საკითხები დარეგულირდა. კერძოდ, განისაზღვრა, რომ იმ შემთხვევაში, თუ ბრალდებულის მიერ აღნიშნული უფლებების სარგებლობა ხელს უშლის გამოძიებასა და მართვსაჯულების ეფექტიანად განხორციელებას, ასევე საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული სხვა ლეგიტიმური მიზნების მიღწევას, ბრალდებულის აღნიშნული უფლებები შეიძლება შეიზღუდოს. ამჟამად მოქმედი კანონმდებლობით მოწესრიგებულია ბრალდებულისთვის შესაბამის უფლებების შეზღუდვის საკითხები იმ შემთხვევაში, როდესაც ამ უფლების შეზღუდვა საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული ლეგიტიმური მიზნების მისაღწევად არის აუცილებელი. თუმცა არ არის დარეგულირებული ისეთი შემთხვევები, როდესაც ბრალდებულისთვის, მჯარდებულისთვის შესაბამის უფლებების შეზღუდვის საჭიროება სახელმწიფო უსაფრთხოების დაცვის ლეგიტიმური მიზნებიდან შეიძლება გამომდინარეობდეს. და ეს კანონპროექტი სწორედ ამ საკითხის დარეგულირებას ისახავს მიზნად. კანონპროექტის მიღების შემთხვევაში სათანადოდ მოწესრიგდება სახელმწიფო უსაფრთხოების დაცვის ლეგიტიმური მიზნებიდან გამომდინარე ეს საკითხების შეზღუდვის საკითხები. ხაზგასასმელია, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების დაცვის მიზნით შესაბამისი უფლებების შეზღუდვის შესაძლებლობა კანონპროექტის კანონპროექტით ყველა ბრალდებულისათვის, მჯარდებულისათვის არ ითვალისწინებს კანონპროექტის თანახმად შესაბამის უფლებები შეიძლება შეიზღუდოს მხოლოდ იმ პირებს,
რომელიც საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 37 თავით დანაშაული საქართველოს საკონსტიტუციო წყობილებისა და უშიშროების საფუძვლების წინააღმდეგ და 38 თავით ტერორიზმი განსაზღვრული დანაშაულის ჩადენისთვის არის ბრალდებული ან შავდებული. Процедура არის შემდეგი, ამ საკითხის ინიციატორი შეიძლება იყოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, ის შესაბამისად მიმართავს ამ პენიტენციური დაწესებულების ხელმძღვანელს ამ შეზღუდვის გამოყენების თაობაზე, მოკლედ რომ მოგახსენოთ, ან შეიძლება ინიციატორი იყოს თვითონ პენიტენციური დაწესებულების ხელმძღვანელი სა პენიტენციური კოდექსი დადგენილი ოპერატიულ სამძებრო საფუძვლებით. შეზღუდვა ხანმოკლეა, სამთვიანია. ის შეიძლება გასაჩივდეს სასამართლოში. სასამართლოს აქვს სრული დისკრეცია, მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება შეეხებოდეს სახელმწიფო საიდუმლოებასთან დაკავშირებული მასალების შესწავლას, სრულად გამოითხოვოს და შეისწავლოს ეს საკითხები მოსამართლემ, რა თქმა უნდა, ეს საჯარო სხდომაზე არ მოხდება, თქვენთვის ცნობილია ასეთი ტიპის საკითხების განხილვის წესი. ამდენად თქვათ, ეს უფლებები, რომ არასაფუძვლიანად შეიზღუდოს, არის მინიმუმამდე დაყვანილი. ამის თაობაზე არსებობს სტრასბურგის სასამართლოს მიერ დადგენილი სტანდარტი, რომ ასეთი შეზღუდვა ასეთი ტიპის დანაშაულებზე დასაშვებია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მოსამართლეს, რომელიც გასაჩვენებელ შემთხვევაში შეამოწმებს აღნიშნულ მასალებს, ექნება სრული დისკრეცია ყველა მასალას გაეცნოს. რა თქმა უნდა, ჩვენი საპროცესო კოდექსიდან, ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსიდან გამომდინარე, ამის შესაძლებლობები მას აქვს. ეს არის მოკლე, რომ მოგახსენოთ, არსი ამ ცვლილებებისა, თუ რამე დაზუსტება და ის დაგჭირდება, შემიძლია გიპასუხოთ. მადლობთ ბატონ თენგის. შეკითხვები ხომ არ არის წარმოდგენის საკითხთან დაკავშირებით? ბატონ აპარატსურს, ბატონი ბაჩანასურმაო. დიახ, მოგესალმებით. მიზანშეწონილი იქნება, ფიქრობთ, კანონპროექტს დაემატოს ერთი რეგულაცია და დაზუსტეს, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც შესაბამის მჯავრდებულს და შესაბამის ბრალდებულს ეზღუდება სატელეფონო კომუნიკაციის უფლება, ეს შეზღუდვა არც ერთ შემთხვევაში არ გავრცელდება სახალხო დამცველთან, სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან და იუსტიციის სამეცნიერო ხელხასთან დაკავშირებულ შემთხვევებს. ჩვენ გვქონდა ამ თემაზე საუბარი, მე აბსოლუტურად ვიზიარებ ამ დაზუსტებას, ის ადამიანის უფლების დაცვის თვალსაზრისით უფრო მაღალი სტანდარტია და შეუძლებელია მას მხარი არ დაუჭიროს, რომ დავეთანხმე და შეგვიძლია უკვე სამსახოთ უფრო შესაბამის პროექტში. გასაგები. ქალბატონ კვანცასურ სახალხო დამცველის წარმომადგენელს. მოგესალმებით, კვანცაჩხაიძე სახალხო დამცველის აპარატი. პირველ რიგში მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ წარმოადგენთ სახალხო დამცველის აპარატის პოზიცია. სულ რამდენიმე წუთს გთხოვთ თქვენს ყურადღებას. მადლობა ბატონ ბაჩანასაც დაზუსტებისთვის და გაზიარებისთვის. ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი კომპონენტია უფლებების დაცვის თვალსაზრისით და ჩვენთვისაც, როგორც აპარატისთვის, რომ ეფექტიანად გავაგრძელოთ საქმიანობა. კონკრეტულად კანონპროექტთან დაკავშირებით რამდენიმე ასპექტზე გავამახვილებდი ყურადღებას, რაც მიგვაჩნია, რომ შეიძლება იყოს პრობლემური. პირველ რიგში გვესმის, რომ თვითონ კანონპროექტი თავისი არსით მნიშვნელოვან დამატებით უფლებრივ შეზღუდვას დააწესებს ამ კატეგორიის პატიმრებისთვის, ბრალდებულებისთვის და მჯავრდებულებისთვის. დღეს მდგომარეობით სისტემაში ალბათ სულ რამდენიმე ათეულია ესეთი კატეგორიის დანაშაულისთვის მჯავრდებული პირი, მე ზუსტი სტატისტიკა არ ვიცი, მაგრამ ალბათ 6-7 ათეული მაქსიმუმ უხეში დათვლით ჩემი წარმოდგენით. და დღეის მდგომარეობითაც რო წარმოვიდგინოთ სიტუაცია ამ პატიმრებთან მიმართებით, ისინი თქვენ მოგეხსენებათ, რომ იმყოფებიან დღესაც ყველაზე მკაცრი რეჟიმის დაწესებულებაში, განსაკუთრებული რეჟიმის დაწესებულებაში, სადაც მათი ყოველდღიურობა რომ წარმოგვიდგინოთ და გვესმოდეს კარგად, ეს არის რომ 23 საათის განმავლობაში ისინი იმყოფებიან საკნებში განცალკევებით, იზოლირებულად. მათთვის არ არის პრაქტიკულად ხელმისაწვდომის სამწუხაროდ ეს მნიშვნელოვანი გამოწვევა პენიტენციურ სისტემაში საკმარისი სოციალიზაცია, რეაბილიტაციის პროგრამები და ყველაზე ძვირფასი უფლება ალბათ მათთვის არის ეს ოჯახის წევრთან და გარე სამყაროსთან კომუნიკაცია. სახალხო დამცველის აპარატი ყოველწლიურად ათასობით პატიმარს ხვდება და პირადად მეც დავდივარ ინტენსიურად პენიტენციურ დაწესებულებებში და ნამდვილად შემილია სრული პასუხისმგებლობით თქვა, რომ პატიმრებისთვის იმაზე ძვირფასი შესაძლებლობა რო ქონდეს თავის ოჯახთან ან გარე სამყაროსთან კომუნიკაცია პრაქტიკულად არ არსებობს. ამ კატეგორიის პატიმრებს, რომელსაც ახლა ეს კანონპროექტი ეხება, აქვთ რომ წარმოვიდგინოთ თვეში
ორჯერ სატელეფონო კომუნიკაციის შესაძლებლობა, ერთხელ ხანმოკლე პაემნის შესაძლებლობა და წლის განმავლობაში ერთ-ერთი ხანგრძლივი პაემნის შესაძლებლობა. წარმოდგენილი კანონპროექტით კი ამ უფლებაშიც შეიძლება ეს პატიმრები შეიზღუდონ. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, პირადი ცხოვრების ხელშემხებლობის უფლება არ არის აბსოლუტურ უფლებათა კატეგორია და მათ შორის განმარტებით ბარათში თქვენს გაქვთ მითითებული მათ შორის ერთ-ერთი ბოლო საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება აკოფოვის საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ და ნამდვილად იქაც საკონსტიტუციო სასამართლოს მიუთითებს იმაზე, რომ პატიმარს ვერც ექნება ლოგიკურად ისეთი მოლოდინი, რომ ისარგებლებს იგივე თავისუფლებით, როგორც პირობითად თავისუფლებაზე მყოფი პირები. მეორეს მხრივ ის ლეგიტიმური მიზანი სრულად გასაგებია მათ შორის სახალხო დამცველის აპარატისთვისაც, რომელიც შემოთავაზებულია განმარტებით ბარათშიც და კანონპროექტშიც, რომ ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესი, ეს ნამდვილად არის ერთ-ერთი ყველაზე ალბათ დიდი მნიშვნელობის ინტერესი და ცხადია ამ ინტერესის დასაცავად სახელმწიფოს უნდა ქონდეს ეფექტიანი რაღაც ბერკეტები. მაგრამ ბერკეტების პარალელურად აუცილებელია, რომ პატიმრებს ჰქონდეთ საკმარისი და ეფექტური ასევე პროცედურული გარანტიები. და ამ მიმართულებით 6 კომპონენტზე შევარჩიერებს სულ თქვენს ყურადღებას და ჩვენს ხედვასაც შემოგთავაზებთ და დიდი მეც დავიტოვებთ, რომ ამაზე პარლამენტის და დეპუტატები იმჟელებთ და ყოველ შემთხვევაში მიიღებთ მხედველობაში. პირველი მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, საფრთხე, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის, რომ მიუხედავთ იმისა, რომ თქვენ ბრძანეთ, რომ სამთვიანი შეზღუდვა არის, კანონპროექტი არ გვთავაზობს ლიმიტს. ანუ ეს გამოდის, რომ თეორიულად პატიმრის მიმართ შეიძლება სამთვიანი შეზღუდვა გაგრძელდეს მუდმივად და თქვენ იცით, რომ ესეთი ტიპის დანაშაულზე მსჯავრდებული პირებზე, როგორც წესი არის, რამდენიმე ათეული წელი ხოლმე თავისუფლების აღკვეთა და უვადო თავისუფლების აღკვეთასაც კი ითვალისწინებს კანონმდებლობა. შესაბამისად, თეორიულად, რომ წარმოვიდგინოთ პირი, მას შეიძლება 10 წლის განმავლობაში ყავდეს პენიტენციურ დაწესებულებაში, ისე რომ არავისთან გარეთ არ ქონდეს კომუნიკაცია. რთულად წარმოვიდგენია სასჯელის ერთ-ერთი მიზნის, რესოციალიზაციის კომპონენტის მიღწევა იმ პირობებში, თუ კი პატიმარს არანაირი გარე კომუნიკაცია არ ექნება, თავის ოჯახთან და გარესამყაროსთან კომუნიკაცია არ ექნება და შეეზღუდება პაემნებიც, სატელეფონო, მითუმეტეს რომ ეს კანონპროექტი არ ზღუდავს, რომ ყველა ეს უფლება, ანუ ყველა უფლება, ანუ პაემანი, სატელეფონო კომუნიკაციას და მიმოწერას ერთდროულად შეიზღუდოს. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვნად დააზიანებს მათ უფლებრივ მდგომარეობას და მათ, ანუ სასჯელის ამ მიზანს რესოციალიზაციასთან დაკავშირებით. მეორე გარემოება, რომელსაც ყურადღებას მიგაქცევინებდით, რასაც ვფიქრობთ, რომ პრობლემური შეიძლება იყოს, კანონპროექტში წერია, რომ სახელმწიფო, თქვენ უკვე ბრძანეთ, რომ ორი მექანიზმი და ორი წყაროდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე შეუძლია ციხის დირექტორს მიიღოს ეს გადაწყვეტილება და ერთ-ერთი წყარო ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან მიწოდებული ინფორმაცია. თუმცა ვფიქრობთ, რომ საყურადღებო თვითონ ჩანაწერი და ფორმულირება ამ მუხლის, სადაც წერია, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს შეუძლია ინფორმაცია ციხის დირექტორს მიაწოდოს ისეთი ფორმით, რომელიც თავისი არსით არ შეუქმნის საფრთხეს სახელმწიფოს. ეს პრაქტიკაში რო წარმოვიდგინოთ, შეიძლება იყოს იმგვარად, რომ პირობითად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა კონკრეტული პენიტენციური დაწესებულების დირექტორს მიმართოს, რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ X პატიმარს არ უნდა ქონდეს გარესამყაროსთან კომუნიკაცია, ანუ შინაარსისგან დაცლილი, ესე ვთქვათ, მიმართვა გააკეთოს და ამის საფუძველზე პრაქტიკულად ციხის დირექტორს არჩება არანაირი სივრცე, მას რაღაც არ ნიშნავს. შეიძლება ესე განიმარტოს, ამის ხედავთ, რომ ისნა დაიწყოს. კარგი, მივასწრებთ. დიახ, დავასრულებ, მადლობა. ვფიქრობთ, რომ ეს ფორმულირება და ეს ვორდინგი ამ დანაწესში უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ თუ კი ციხის დირექტორი იღებს საბოლოოდ გადაწყვეტილებას, მას უნდა ქონდეს ის სივრცე, რომ იმჟელოს ამ გარემოებებს და შინაარსზე და მათ შორის მიიღოს გადაწყვეტილება, რა იქნება პროპორციული და ადეკვატური ღონისძიება პატიმრის შეზღუდვასთან დაკავშირებით. შემდეგი საკითხი, რომელსაც ვფიქრობთ, რომ ასევე პრობლემური არის, მითითებულია, რომ ციხის დირექტორი, თუ კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან იღებს ინფორმაციას, თავისი ინიციატივით იღებს გადაწყვეტილებას შეზღუდვასთან დაკავშირებით და ეს საკუთარი ინიციატივა რას ეყრდნობა, რა კრიტერიუმებია და ასე შემდეგ, ასევე ჩვენი აზრით ბუნდოვანია კანონპროექტიდან. შემდეგ გარემოება ეს არ წერია, სად ნახეთ? ეს წერია მესამე. არა, საკუთარი ინიციატივით თუ მის მიერ ოპერატიული წესით მოპოვებული ინფორმაცია. ორივე წერია, რა, სახელმწიფო მისივე და სახელმწიფო უსაფრთხოების. არა, არ წერია ეს და კარგად წაიკითხეთ. აი, წავიკითხავთ. ამ მუხლის მეორე ნაწილის გაცვალისწინებული ბრალდებულისთვის, მჯავრდებულისთვის, იმავე ნაწილის განსაზღვრული უფლებ
საქმეების უფლებების შეზღუდვის შესახებ გადაწყვეტილებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციის ან ამ კოდექსის შესაბამისად ოპერატორ სამზადო ფონის ხო ანუ ისიც შეიძლება და ისიც ხო აბა რაზე ვისაუბრე ხო და ამაზე ვსაუბრობ რომ თუ კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ორი საფუძველია ან ამ საფუძველი თუ ან ამ საფუძველი მაგრამ მე იმ საფუძველზე ვსაუბრობ სადაც არის სახელმწიფო უსაფრთხოების ეს ხო ალტერნატიული არა სხვა რამე თქვით ეხლა ხო აი ჩანაწერიც იარსებებს ალბათ სხვა რამე თქვით არა არა ორი ალტერნატიული შესაძლებლობაა ხო ერთი შეიძლება ციხეშივე მოპოვებული ოპერატიული ინფორმაცია იყოს მეორე შეიძლება იყოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან მიღებული ინფორმაცია და აი ამ მეორე ვარიანტს რო გავყვეთ თქო ამაზე მაგ საუბარი თუ კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მიაწვის ინფორმაციას მაშინ გამოდის რომ თავისუფლება ციხის დირექტორს პრაქტიკულად არ აქვს და მას გარკვეულ წილად ავტომატური რაღაც ნოტარიული დამოწმების უფლებამოსილება აღარ რჩება და ამ მიმართულებით ფიქრობთ რომ ეს პრობლემური იქნება მეოთხე კრიტერიუმი მეოთხე გარემოება რაზეც ასევე მინდა ვისაუბრო ეს არის რომ ციხის დირექტორის გადაწყვეტილება თავისი არსით ხო არის ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი რომელსაც უნდა ქონდეს თავისი ესე ვთქვათ ბუნება მათ შორის დასაბუთებულობის ნაწილი და კიდევ ერთხელ დასაბუთებაზე უკვე ვისაუბრა პრაქტიკულად ის ამ ფორმალურ ნაწილსაც ვერ დააკმაყოფილებს ადმინისტრაციული კოდექსის მეხუთე კომპონენტი რომელიც ასევე პრობლემურად მიგვაჩნია ეს არის მე-9 და მე-10 ნაწილების ურთიერთ შეუსაბამობა თუ ბუნდოვანება ანუ აქ საუბარია იმაზე როდესაც სამთვიან შეზღუდვას იღებს ერთ შემთხვევაში თუ კი ციხეშივე მოპოვებული ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე დააწესებენ შეზღუდვას და ეს საფრთხე და რისკი მოიხსნება წერია პირდაპირ კანონპროექტში რომ ციხის დირექტორი პრაქტიკულად ვალდებულია რომ მაშინვე შეწყვიტოს ეს შეზღუდვა და აღადგინოს პირი უფლებაში თუმცა მე-9 ნაწილში როცა საუბარია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან მიღებული ინფორმაციაზე ჩანაწერი ესე იკითხება რომ თუ კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იტყვის რომ ამ 3 თვის გაგრძელება არ არის საჭირო და სრულად შეზღუდაში დატოვება პატიმრი ამ შემთხვევაში თითქოს დირექტორს რჩება იმის უფლებამოსილება რომ არ აღადგინოს უფლებაში პატიმარი და ესეც ფიქრობთ რომ დასაზუსტებელი არის და ბოლო მე-6 გარემოება ეს არის რომ ჩვენი მოსაზრებით ეს კანონპროექტი არ ავალებს დასაბუთების კონკრეტულ და მტკიცებულებით სტანდარტს ესე ვთქვათ არადგენს აკოფოვის кейსი რომელსაც თქვენი საუბრეთ მოგესწრებათ რომ ეხებოდა ბრალდებულს სადაც ბრალდებულის მიმართ უკვე ისედაც არსებობს დასაბუთებული ვარაუდი სტანდარტი ამ შემთხვევაში კი არანაირი სტანდარტი დასაბუთების არ არის კანონპროექტი ჩემოტანილი და შესაბამისად საკმაოდ ფართო დისკრეციას აძლევს უფლებამოსილ პირს გადაწყვეტილების მიღების პროცესში აკოფოვის кейსში საკონსტიტუციო საუბრობს სწორედ იმაზე რომ კანონმდებელი თუ კი გადაწყვეტს რომ პატიმარი შეზღუდოს პირადი ცხოვრების ხელშეხებლობის უფლებაში ისეთი ტიპის განჭრეტადი კრიტერიუმები უნდა შემოიტანოს რომ გადაწყვეტილების მიმღე პირს და ორგანოს და უწყებას არ მისცეს თვითნებობის ფართო სფერო ჩვენი მოსაზრებით ეს შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს და რისკები რჩებოდეს და საბოლოო ჯამში ჩვენი ხედვა არის იმგვარი რომ თუ კი მაინც ესე ვთქვათ კანონმდებლები გადაწყვეტთ რომ ამ კატეგორიის პატიმრებზე დააწესოთ მსგავსი ტიპის შეზღუდვა პირველი, რადგან უკვე ვისაუბრე, ეს არის ვადები უნდა განისაზღვროს, მეორე უნდა იყოს კრიტერიუმები, მესამე უნდა იყოს დასაბუთების ხარისთან დაკავშირებით კანონპროექტი უნდა იძლეოდეს შემოთავაზებას და საბოლოო ჯამში მაინც მიგვაჩნია, რომ ამ შემთხვევებშიც კი ციხის დირექტორი არ შეიძლება ამაზე გადაწყვეტილებაზე, ამ გადაწყვეტილებაზე უფლებამოსილი პირი იყოს, იმიტომ რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის, ასე ვთქვათ, არც კონტროლის მექანიზმი აქვს მას, არც მათ მიერ მოპოვებული ინფორმაციის გადამოწმების შესაძლებლობა და ჩვენ შემოთავაზება იქნება, რომ ამ შემთხვევაში სუბიექტად შემოვიდეს სასამართლო, რომ თან პირდაპირ შეიძლება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში შევიდეს შუამდგომლობით ან ციხის დირექტორი შევიდეს შუამდგომლობით და სასამართლომ როგორც ნეიტრალურმა უწყებამ და პირმა მოსამართლემ მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება პატიმრის უფლებაში შეზღუდასთან დაკავშირებით. თუმცა თუ ამ შემოთავაზებაზე ჩვენ ხედავს თქვა გაიზიარებს დეპუტატები, ახაც ორ გარემოებას მიგაქცევინებდით ყურადღებას, რაც ასევე რისკი შემცველი შეიძლება იყოს და ამით დავასრულებ. პირველი ეს არის ბაჟის პრობლემა. სახალხო დამცველი ბევრი წლებია საუბრობს და მათ შორის წლევანდელ საპარლამენტო ანგარიშშიც საუბარი ქონდა იმაზე რომ ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით როცა ვიკვლევთ თქვა პირობით ადამიანთა გათავისუფლების შემთხვევებს თუ დისციპლინური გადაწყვეტილების გასაჩივრების შემთხვევებს თუ პატიმრის რისკის გადაწყვეტილების გასაჩივრების შემთხვევებს ვაწყდებით იმას რომ სასამართლოში ისინი გასაჩივრების უფლებით ეფექტიანად ვერ სარგებლობენ სწორედ იმის გამო რომ დიდი ტვირთია მათზე ამ ბაჟის გადახდასთან დაკავშირებით და გვაქვს შემოთავაზებული კონკრეტული რეკომენდაცია და მეორე საკითხი სასამართლოთა გადატვირთულობის გამო ვიცით ყველამ რომ არის საკმაოდ გაჭიანურების სერიოზული პრობლემა დგას სასამართლოების წინაშე ჩვენ სხვადასხვა მექანიზმის კვლევის ფარგლებში
ეს პრობლემა დავინახეთ და პარლამენტს წლევანდელ საპარლამენტო ანგარიში სახალხო დამცველმა მისცა რეკომენდაცია, რომ იქნებ პატიმრებისთვის, ვინაიდან მათ მიმართ გამოყენებული ეს შეზღუდვები ურგენტულ გადაწყვეტას საჭიროებს, ასე ვთქვათ, იყოს განხილული რაღაც განსაკუთრებული და სპეციფიური მიდგომა. ეს შეიძლება იყოს კონკრეტული ვადების დაწესება, როცა პატიმარი ადმინისტრაციულ წარმოებას იწყებს სახელმწიფო წინააღმდეგ, ან შეიძლება იყოს კონკრეტული სპეციალიზირებული მოსამართლეები და ასე შემდეგ. ანუ თუ კი სასამართლო შემოვა პირველად სუბიექტად, რომელმაც უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება და ამას გაიზიარებთ, ჩვენი თხოვნა და შემოთავაზება ასევე იქნება, რომ ამ ვადების პრობლემასთან დაკავშირებითაც მიიღოთ მხედველობაში. დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის. მადლობთ. მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. შევეცდები რა შეიძლება მოკლედ კი პასუხოთ. პირველი. ამ კანონით შემოდის არასავალდებულო ასეთი შეზღუდვის, არამედ განსაკუთრებულ შემთხვევებში ამის გამოყენების საშუალება. როგორ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ეს არის ტერორისტი, ანუ ტერორიზმზე გასამართლებული პირი, ან სახელმწიფო დანაშაულზე გასამართლებული პირი, რომელმაც ყოველწუთში შეიძლება გაიმეორო და საფრთხე შეუქმნა საზოგადოებას. როცა ასეთი ვითარება დგება და ასეთი ტიპის ინფორმაცია არის მოპოვებული, რომ მან შეიძლება ან სახელმძღვანელო მითითება გასცეს საპატიმრო დაწესებულებებიდან ან რაღაცა და ამის ხელშესახების საშუალება არსებობს, ის რა თქმა უნდა სასწრაფოდ და დაუყოვნებლივ უნდა შეიზღუდოს, რომ ასეთი მოქმედება არ გახორციელდეს. სასამართლო კონტროლი მაინც რჩება, ანუ თუ მას გაუჩნდება იმის შეგრძნება, რომ ის არასწორად იქნა შეზღუდული, მას მეორე დღეს ვებარდება ეს ადმინისტრაციული აქტი, არ ბარდება მეათე, მეოცე ან ოცდამეათე დღეს და მას შეუძლია ეს გაასაჭიროს. მაგრამ შეიძლება ასეთი შეზღუდვა საათები ან წუთები წყვეტდეს და ამ საფრთხის არსებობას, იმიტომ რომ ეს განსაკუთრებული ტიპის დანაშაულებზე გვაქვს ჩვენ საუბარი. მე სასამართლოს სასამართლოს გადაწყვეტილება ტყუილად არ თქვი. სასამართლო ითვალისწინებს, რომ რა თქმა უნდა ასეთი ტიპის აქტები ვერ იქნება საჯარო მისი სრული გაგებით. არსებობს ეს გადაწყვეტილებები. მაგრამ ერთ რამეს ითხოვს, აი ეს მოსამართლე, რომელიც თუ გასაჩივდება ეს საკითხი, ამას განიხილავს, მას არ ქონდეს არანაირი შეზღუდვა, არანაირი დოკუმენტის მოპოვებისა. ანუ მას ვერ ეტყვია, რომ თქვენთვის რაღაცა ნაწილი გასაიდუმლოებულია. რა შეიძლება იმას რომ გიპასუხოთ, იქ რომ მიდის ისეთი ფორმით უნდა იყოს მიწოდებული ციხის დირექტორისთვის, რომ ითვალისწინებდეს ვთქვათ კონფიდენციალური საქმის წარმოების წესებს, რა თქმა უნდა იქ აღწერილი იქნება, რასთან არის ეს დაკავშირებული, მაგრამ არ იქნება წყარო, არ იქნება წყარო მითითებული. იტყვიან ჩვენი X 1452 ნომერი წყაროს შესაბამისა და ასე შემდეგ. თუ ეს ეჭვი გაჩნდება შემდეგში, რომ ეს წყარო მართლა არსებობს და არის თუ არა რაიმე რელევანტური ვთქვათ მისი ინფორმაცია, თუ გასაჩერდება, აი უკვე მოსამართლეს ვეღარ ეტყვიანო ის ნომერის ქვეშ რომელიც წყარო იგულისხმება, ამას ვერ გეტყვითო. ამდენად ჩვენი კანონმდებლობა სრულად ითვალისწინებს სტრასბურგის პრაქტიკას. ჩვენ არ აგვაქვს სივრცე დატოვებული, სადაც მოსამართლესაც ეტყვიან შენ ამას ვერ გაგაცნო. ამდენად ამას ყველაფერს ითვალისწინებს. ეხლა კიდე რა გქონდა ისეთი პრინციპების დონეზია. ამდენად მეტი სიღრმეში აღარ წავალ, მეორე მოსმენის დროსაც შეგვიძლია გავამჯეროთ ეს მსჯელობა სხვა საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ პრინციპებიდან გამომდინარე ამას ერთსაც ვიტყვი და დავამთავრებ. ეს არის განსაკუთრებული ტიპის დანაშაულები. ამიტომ არ არის ზოგადი ფრაზებით იქ მითითებული, თუ ნახეთ ასეთი ტიპის დანაშაულები პირდაპირ არის თავები მითითებული და პირდაპირ არის. რა შეეხება ვადებს, ვიდრე არსებობს საფრთხე, მანამდე ის ვადები უნდა გაგრძელდეს. ეს ახლა როგორ შეიძლება ჩვენ შევზღუდოთ, ვთქვათ, რომ მხოლოდ ორჯერ შეიძლება ამის გამოყენება, ვთქვათ, თუ ყავს ალ-ქაიდას ხელმძღვანელი ციხეში, რომელსაც შეუលია ამ ორი 6 თვის გასვლის შემდეგ კიდე გასცეს ბრძანება, რომ რომელიღაც ადამიანი გაიტაცონ სადღაც, ან ააფეთქონ ხიდი, ან მასობრივი ღონისძიება რომელიღაცა. მაგრამ ეს ინფორმაცია ხელშესახები უნდა იყოს. და თუ დაუგვირდებით, ასე ავტომატურად გაგრძელება არ ხდება. ყოველ ჯერზე შეიძლება ეს სასამართლოში გასაჩივდეს. და თუ მოსამართლეს მესამე ჯერაც არა ისეთ ინფორმაციას არასარწმუნოს ვიტანონ, უბრალოდ ის არ გაგრძელდება და ასე შემდეგ. ეჭქვეშ არასდროს არ უნდა დავაყენოთ, კანონმდებელი ეჭქვეშ ვერ დააყენებს, ვთქვათ, იმ დისკრეციას, რომ სასამართლო კეთილს ინიციერად იმოქმედებს. თუ ჩვენ იქიდან ამოვართ, რომ საფრთხის შემცველი არის მოსამართლე, მაშინ ტყუილად საუბრობთ. მე ამაზე არ გაგესაუბრებით. რაც შეეხება სხვა დანარჩენ მომენტებს, რაც აკლდა ამას და რა შენიშნოთ ამოვიდა სახალხო დამცველთან დაკავშირებით და სხვა უწყებასთანაც დაკავშირებით, ის ცალსახად გავიზიარე. რა თქმა უნდა, ის აუცილებლად გასაზიარებელი იყო. ამდენად ვამთავრებ და ვამბობ, რომ ეს აუცილებელია სახელმწიფო უსაფრთხოებიდან გამომდინარე და ის შეესაბამება სტრასბურგის სასამართლოს მიერ დადგენილ წესებსა და პრაქტიკას.
და არ შეიცავს საფრთხებს ადამიანის უფლებების შეზღუდვის და ის სრულად ექვემდებარება სასამართლო კონტროლს, თუ მხარე ამას მოითხოვს. ვადებიც ნორმალურად არის დადგენილი, მეორე დღესვე უნდა გადაეცეს ეს აქტი, მისი უფლებები შეიზღუდა. სხვა დანარჩენი ვადები არ შეიძლება ასე ცალსახად ვთქვათ. იქნება საფრთხე, გაგრძელდება ვადა. ვერ დაასაბუთებენ ამ ვადის გაგრძელების რეალურობას ან ადეკვატურობას. მაშინ მოსამართლე ამას უარს ეტყვის. აი ეს არის შეკეთებით ამ საქმეს. მადლობთ. მადლობთ ბატონო თენგის. მადლობა სახელმწიფოს ოფისის მათი მოსაზრებისთვის. წერილობითაც თუ გსურთ შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ. რა თქმა უნდა მეორე მოსმენის ფარგლებში კიდევ თუ არის გარკვეული საკითხები, ვიმსჯელოთ რა თქმა უნდა, ვიმსჯელოთ. ჩვენ მზად ვართ ამისთვის. თუ არის სივრცე და არის კონკრეტული დასაბუთება, რომელიც ჩვენ დაგვაფიქრებს იმაზე, რომ უკეთესია დაკორექტირდეს კონკრეტული საკითხები, რა თქმა უნდა, არც ამისი მიუღებლობა არ გვაქვს. თუმცა არგუმენტები საკმაოდ იქნა წარმოდგენილი ბატონო თენგიზის მხრიდან. მადლობთ ბატონო თენგიზ, საკითხი განხილულია. იურიდიულ საკითხთა კომიტეტს შემოუერთდა ასევე ჩვენი გუნდის ერთ-ერთი გამორჩეული ახალგაზრდა წევრი, რომელსაც აქვს საკმაო გამოცდილება საპარლამენტო საქმიანობის, არა კამერების წინ, არამედ კამერებს მიღმა პროფესიული საქმიანობის, გამორჩეული იურისტი არჩილ გორდულაძე და ულოცა მას პარლამენტის წევრობას, იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრობას და რა თქმა უნდა ჩვენი კომიტეტის ეს არის დამატებითი შენაძენი და უსურებ არტ ბატონ არჩილს შემდგომ წარმატებულ პროფესიულ საქმიანობას ამ მოწვევის პარლამენტში, ჩვენ კომიტეტში განსაკუთრებით. გასაგებია, საკითხი განხილულია, ამ საკითხსაც რომ უყაროთ კენჭი, კორუმი გვაქვს, ვინ არის მომხრე მხარი დაუჭიროთ. მადლობთ, დამსწრეთა მიერ ერთხმად არის მხარდაჭერილი. მადლობა კოლეგებო, სხდომა დასრულებულია.